거기 삶을 거기 봐도 아도노 거기 좋다 레짐스 가 같은 업데이트 세티로 가르가도 가고 대가 트렌 와트 싱크로놀랏 스카이프 좀 가고 다 하고 비 도르몬스 같은데 예전에 기스맨은 로이초데 좌다 수박 회관이단 아리안 아사위 사카솔로단 사베르젠티단 이탈리아단 게르마니아단 다 라트콘다 사프랑게티단 아바 아바 마라 아미도 인스타라즈게 트위드 바도노 기오르기 메신저즈 트웬타나와르 다 스카이프즈 다츠 기스맨은 하우티 싱크로놀로타리 차르툴리 იქნებ მოკლედ ეგზისტენციურისენი პრობლემები მაინტერესებს მაგრამ ეს პრომპტია ჩვენი ურთიერთობა იმის გამო რომ გაერთი ჯიში და ჯილაგი დანავართ მითხარით აი განწყობა როგორი იყო როტოვებდით საქართველოს და ცოტა მოკლედ თუ არ გეზარებათ კიდე ერთხელ რამ განაპირობა თუ ძალიან ისეთი უხეკული არ იქნება კითხვა აი რატო ჩავარდით მაგ დღეში მოკლედ რომ მოყვეთ ისე და კიდე ერთხელ კარგად გავაანალიზებ ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ არ აყვევით არც ჭორებს და არც არავის მე უშუალოდ თქვენგანი მითხა ჩვენები გავიგო და რამ მდგომარეობაში იყავით როტოვებს საქართველოს როგორ მიიღო ან განწყობა მაინტერესებს საფრანგეთ უცხო ქვეყანასთან მიმართებაში ეს უფრო გამოგვადგება კი ბატონო მე გეტყვით რომ ნუ ახლა ციხეში ვიჯექი 4 თვე შემდეგ გამოვედი გირაოთი გამჩენ არ გამაჩერა ასე რომ ვთქვა ტროლები წერენ ასე არ გაჩერებს გამჩენიო და მეც ვამბობ კი არ გამაჩერა გამჩენმა მაინც ვაგზელებდი იმ ოპოზიციურ ხალხს და მითხენ უკვე როდესაც აი ძალიან ძალიან დევრი ვქენი მითხენ რომ ხელახლა აპირებე შენ დაკაებაზე რა თქმინოდა თქვა ისედაც იმ ქალბატონმა მიჩივლა ვითომ მე ფეისბუქზე გაუგზავნე დამეგობრების თხოვნა ну ага ისო სიცუნელია ფეისბუქს დაბლოკავ და ჩემგან იმასთან არ მივა არაფერი გაწნა ბატონო გოგი ხმა და განმეორების შემთხვევაში მან კიდო თქვა რომ რაღაცა ფენი თურმე მე უკვე სასამართლოს გადაეცა და სასამართლო გამოსა დამცავი ორდენი ქვია ის საფუძველზედაც ამ ქალბატონს რო ეთქვა რომ გოგი შეფანჯარასთან ჩაიარა და მე ამაზე დავნერვიულდი პირდაპირ შეეძოთ უკვე დაჭერა
ეს უკვე რო სასამართლოში უკვე ახალი წლის წინადღეებში ეს სასამართლო ჩამიტა და მე სააპელაციოში 15 იანვარს ჩამიტა და მე გავასაჩივრე და ვაღარ რო დავწვიდი უკვე რო გამზადებული ვიყავ და საჭერად გადავწვიდა წამოსვლა ისე აი ფიცა ვარ ადამიანობა ზოგი თვით ადრე დინმე სულეთ გოგი ემიგრაციაში წახვალ რო შეიძლება მეჩხუბა და რა ვიცი რა დავნულებოდი იმიტომ რომ ამას აი ვერ წარმევიდგენდი ნამდვილად და როცა დადგა ეს მომენტი რომ მივხვდი რომ ისევე დაგმიჭირავდნენ გადავწყვიტე რომ წავუსულიყავი ემიგრაციაში რამე თუ თვლი რომ ციხიდან უფრო ნაკლებ შეძლებდი თქვა ამ ქვეყნისთვის რაღაცა გემეკეთებია ვიდრე ემიგრაციაში და ვიცი ახლა მე და არ ვიქებ თავს აუ ეს კენი და ის კენი და აუ ვანგრე ახლა ყველაფერს ვარა ჩემ შესაძლოა ნე როგორ ასვლი ჩემ შესაძლებლობაში რა შედის აი ყველაფერს ვაკეთებ აი ჩვენი ქვეყნისთვის რა მე ყოველ შემთხვევაში ასე ვთვლი ახლა მაგის შეაფასოს ამ მომხმარებელმა და თუნდაც სვენელმა აკონდელო და ნუ გადავწყვიტე წამოსვლა აი ეს ახლა ერთი ორი სიტყვით მოკლედ რო გითხრათ რა რამ გადამაწყვეტია თორემ ნამდვილად აი ვერ წარმევიდგენდი და არ წარმოვიდგენდი არასოდეს ემიგრაციაში ნუ ძალიან მიჭის რა იმიტომ რომ აი ვიცი ახლა როგორ ახლა ეს არის რთულია რა ემიგრაცია ნამდვილად არა მარტივი თან როდესაც ენა არიცი ნუ ეს არის კატასტროფა რა ძალიან მიჭის სტრასბურში იმდენად არ მიჭის სტრასბურში აი ფიცა ვარ ადამიანობას აი არასდროს ეს 10 წუთი რო იდგე სამე ქართულ ადგილას და ქართულ არ გამოგიაროს გამარჯობა არ გიტრას იგარო უფრო მეგრუსი სტავრდე ფრანგულს აი ყოველდღიური კონტაქტები მაქვს ქართველებთან რა და საერთოდ ვცდილობ რომ ყველა ქართველს შევხვდე, ყველა გავიცნო, დავდივარ სხვადასხვა ქალაქებში, ვიწვევ ამ ნუ მეგობარი, თუ მოდი, ჩამოდი გაგატები ამას, აქ ღამის გათელევიზიის პრობლემა არის საფრანგეთში და ნუ ახლა მივდივარ სხვადასხვა ქალაქებში, ვცდილობ რომ რაც შეიძლება მეტი ემიგრანტი გავიცნო, რაც შეიძლება მეტი ემიგრანტს ვესაუბრო, მათ პრობლემებზე, მათ სიხარულზე, და ვიცი აქ ახლა არის ემიგრანტები რომლებიც ვთქვათ 20 წელი ცხოვრობენ, 15 წელი ცხოვრობენ, 10, ისინი უკვე დაფუძნებულები არიან თავის ოჯახები და მინდა ერთი რამ თქვა, ძალიან თუ არ გამიგზელდა, ფლირო საფრანგეთის ემიგრაცია არის სუსვანაი და იგივე თქვენ კანადაში ხართ, ხო? კანადაზე ემიგრაცია არის სუსვა. იგივე ამერიკის, ესპანეთის, პორტუგალიის, საბერძნეთის თუ იტალიის იქ მიდიან მარტო მიდიან ოჯახიდან ერთი და მიდის სამუშაოსთვის და საფრანგეთში ბოლო 7 წელიწადია ეს ტენდენცია მოდიან აქ არა სამუშაოსთვის და არა ეკონომიკურ მდგომარეობისთვის არამედ მოდიან სამკურნალოდ რა გაგიჟდები აი კატასტროფა თუ დამიჯერებთ რასაც მე ახლა სტრასბურში უყურებ ამ წუთას მე ისე პარიზში ვარ და არიში და ის სიტუაცია ვიყავი ბორდოში და იქ სიტუაცია ზუსტად ისეთივია მაგრამ სტრასბურგი რაღაც გამოჩეულად დიდი რეიმში ვარ ნაყობი და ვიცნობი იქ ემიგრაციას იქაც იგივე სიტუაცია ამატობა და აი ფიცა ვარ ადამიანობას ექიმები პაციენტებს ეუბნებიან აი საცხოვროთ რატო ამდენი სიმსივნე თქვენთან აი რატო ამდენი სიმსივნე საცხოვრო პირდაპირ ღუმელში იმაში ცხოვრობთ ო ატომური სადგურის რეაქტორში ცხოვრობთ პირდაპირ სადაც ატომის ხდება თუ რა ჭირთო რა შეშფოთებულები არიან და სტრასბურგში ზეთეთ ჟურნალში რია 99 იყო უკვე სტატია დაბეჭდილი მაგ მე და თუ სურვილი იქნება გადმოგიგდებთ თქვენ რო გაიცნო ტრანგულერაზია რა თქმა უნდა სადაც კომისია იყო, სადაც არის ნათქვამი, რომ შეშფოთებული საფრანგეთის ჯანდაცვის სამინისტრო ამ ფაქტის შესრულებულ რამდენი ქართველი ქუნალობს გაუშვენ საქართველოში 4 ქალაქში: რუსთავი, თბილისი, ქუთაისი, ბათუმი. და შეამოწმე და იმათი დასკვნა არის კატასტროფული, ხაზგასმულია, რომ ხელმისაწვდომობა არის. ძალიან რთული ესე იმხელა ფასი ჯდება, რომ არის რთული ავატყობის კურნალობა და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ფაქტებია მოყალილი ალბათ ეს ახლა გამიგზელდება და აი არის შემაშფოთებელი ციფრები ძალიან შემაშფოთებელი ციფრებია რო გითხრათ და ძალიან ბევრი ავატყობია სიმსინე ვიწრი თირკმელი რა 1000 და ნუ აღარ ნარკომანები კომპანიები რა ეს კოჰორტა რა თქმა უნდა ძალიან ბლომადაა საფრანგეთში და ამიტომ ხანგული ემიგრაცია თან
აქ რო კარგად მიგიგონ ან ამავდროულად არ მოდის მარტო მას მოყვამდე უღე მოდიან ოჯახები აი ბევრი ოჯახიანია აქ ჩამოსული საფრანგეთში არის ბევრი ადამიანი აი მე საგერაკო პარიზში ვარ ერთ-ერთი მეგობრის ოჯახში ვარ და თავის ორი შვილი მეუღლე და მეუღლეები და ორი შვილი თაკერ არიან ჩაკოსული არის და ეს ბავშვები იზრდებიან უკვე ფრანგულ ისე წალივით და ყველა გაუმარჯო ძალიან იჭერი ძალიან ამაზები ძალიან კარგები არიან და მე ეჭვებარება როცა ისინი გაიზრდებიან რომ მოისურვონ საქართველოში დაბრუნება მიუხედავად თუ ჩაობიდან არ ამოვიდნენ გოგალაშა ის გაიხედავს აი არც არავინ არ გაიხედავს და ამის ამასაც ვთვლი ყველა ემიგრანტს რომ ვესაუბრო და აი გამიგო მათი განწყობები როგორია დაბრუნებასთან მიმართებაში და საფრანგეთში მე მგონია ძალიან დიდი იგი არის პროცენტი ისეთი რომ ეს უკან არ გაიხედავს ის შეიძლება ჩავიდეს ერთი თვე გაჩერდეს ჩამოვიდეს და ასე შემდეგ მაგრამ დაბრუნებით რო საქართველოში დაბრუნდნენ საფრანგეთის ემიგრაციის 80% უკან დაბრუნებენ ნამდვილად და ჩემი შეთქმულ შეიძლება ვთქვი მე არა მაქვს ჭეშმარიტებას საუბარო მე ვამბობ ახლა ყოველ ჭეშმარიტებას მაგრამ ჩემი განმოსახედი და ჩემი საუბრებიდან ეს ჩანს ისე მინდა რომ როცა პოზიტივს მივიღებ და მეკნება უფლება სხვა ქვეყნებში გასვლის მე აბსოლუტურად არ ამაგრო გავიდე თქვა გერმანიაში გადავიდე ბელგიაში ასე შემდეგ და აუცილებლად ვეცდები რომ იქაურ ემიგრაციასაც გავეცნო მათთანაც ჩავიდე და ამით ჩემი წვილი შევიტანო იმ საქმეში, რასაც ემიგრაციის უკან დაგრძელება ქვია, თორემ იქ ისეთი დისბალანსია უკვე კიდა სიკტილიანობით, კიდა შობადობით, კიდა ემიგრაციით. ნუ ამ დღეა გავარა რო არ გეიგორო ავტოსაზავო შემთხვევაში ეცირა ორი, შეეცირა ერთი. დღეა გავა რო გეიგო ამდენი ემიგრანტი წამოვიდა და ამდენი სიკტილიანობა და ასე შემდეგ აი ჩვენ ძალიან მალე ვიქნებით კატასტროფულ მდგომარეობაში როცა ქართველები აღმოჩნდებით უცილესობაში ჩვენ ქვეყანაში და თუ ამან ემიგრაცია არ დაბრუნდა ამის დაძლევა იქნება ძლიერ და ამაზე ვცდილობ რომ ეს საუბარი გქონდეს და ამაზე გქონდეს აქცენტები დავით როგორია ძალიან ძლიერად ვილაპარაკეთ არასდროს და უფრო კარგად თემა სიზამდე რაღაც გარკვეულ იმას გაგანიცდით განთავისუფლებასაც ამას ერთმანეთს ხელნა შეუწყვეტთ ბატონო გოგი ის მაინტერესებს ესე იგი თავდებით რომ გამოხედეთ ეს იურიდიული იმასში მაინც ერაოთი რომ გამოხედეთ მე გასვლა შეიძლება და იურიდიულად არავინ არის აი მაგ საერთოდ პროკურორს როცა გაპატიმრებენ ითხოვს მიტო ვაპატიმრებ რომ შეწოლა არ მოახდინოს მოწმეებზე ჩვენებები რაღაცები არ მოხდეს და მე ერთ-ერთი ის რომ მას შეუძლია ქვეყანა დატოვოს აი მე რატომ ხარ პროკურორმა ეს არ მოითხოვა რომ საშიშროებაში რისთვისაც უნდა მივცეთ ამას აკვეთი გონიძიებაო არ ჩაწერა რომ ქვეყნის დაპირებების საშიშროება გამოძიებაზე დამარვის საშიშროება ეს არ მოითხოვა ჩემ და გასაგვირად პროკურორმა და ნუ არ ვიცი ახლა შეიძლება მოცილება უნდა და ჩემი ციხეში ყოფნას ერთი მოგცისდეს თავი დაგვანებოს არ ვიცი ახლა რატო ქნენ სპეციალურად ქნენ არ ჩაწერენ არ ვიცი ეს მუხლი არ იყო ჩადებული დაიაოთი მე უკვე მქონდა უფლება და მე სათავეში მოსამართლე შეუთვალე რომ მე მივდივარ სამკურნალოდ ადვოკატმა წინა დღეს მიუტანა განცხადება რომ ჩემი კლიენტი გოგი ცულაია საფრანგეთში მიდის სამკურნალოდ ისე სამკურნალოდ არ მოვდიოდი მაგრამ ახლა ეს მე ისე ადამიანებია ქონა რომ მოსამართლე არ გამეფრთხილებია და თქვა იგი ტაბაჟოსთან წინააღმდეგობა შეხვდა რამე ხოდა რა ვიცი ნუ ასე იყო ახლა რატომ როგორ იყო დაჩა არ დაჩა იტავს თუ ჩემი მოცილება უნდა და უჩევნო და ჩემი ციხეში ყოფნას ჩემი ემიგრაციაში გაშობა იქ მაინც დაწყდება ეს შობეწარიო არ ვიცი აბა და ამით ვისარგებლე რა ასე რომ კეთილი და წამოვედი ემიგრაციაში კეთილი გოგი ბატონო მაშინეთ კითხვა კიდეც არის თუ არ შეგაწუხეთ რამდენადაც ვიცი ერთ-ერთი საინფორმაციო საშუალებით განცხადა ის რომ დაუსრულებლად 4 წელი რაღაც განისაზღვრა მომისა ეგ ნამდვილად სწორია სწორია ეგ ინფორმაცია კი ესე იგი მე კიდევ გითხრათ რომ ლია ორკოდაშვილი იყო ჩემი საქალაქო სასამართლოში მოსამართლე რომელმაც მე გირაუთი გამომიშვა და როცა ლოტოტრონის შეოდი ისე სხვადასხვა ეგიც საერთოა იმიტომ რომ ლოტოტრონ ზეგენი როგორაც უნდა ისე აწყობენ ლოტოტრონი ხდება მოსამართლის დანიშნა და ლოტოტრონით მე შევხვდა ლია ურკოდაშვილი და
მეორე დღეს როცა დამინიშნე მეორე დღეს რომ მოვიდა ვალერ გელბახიან ჩემი ადვოკატო ნახა და მითხრა გოგიო მე არ ვიცი ახლა 100% არ ვერ გეტყვი მაგრამ გეუბნები ერთ ამისო ლია ორტოდაშვილი არის ერთ-ერთი ქალბატონი ღირსეული ქალბატონი რომელზედაც გავლენებს იმდენად ვერ ახდენენ და არის ნამდვილად დამოუკიდებელ ქალბატონიო და მეცდები და მჯერაურო შემაგირაუტი გარდათავისუფლებს და ნამდვილად მოხდა ასე ქალბატონი ლიამ გამომშრა ერთ-ერთი ღირსეული ქალბატონია და სამწუხაროა რომ ის პესიაში გავიდა ახალგაზრდა არ იყო უკვე პესია უწევდა სხვადასხვაშორის და მეტი ადვილადაც უძლებდა ზეწოლებს და პესიაშია უკვე გასულდა ასეთი ღირსეული ქალბატონი ქართულ საზამარო ზოდაარტა მეთვლიო არის ძალიან ცუდი და მან გამათავისუფლა გირაოთი და მე აღარ მე უკვე საფრანგეთში ვიყავი აქედან ხონდა ჩართული საზამარო პროტესტი და რომ მიდიოდა სადაც განაჩენ უნდა მე ჩართული ვიყავი როგორც საქართველოს ხო ჩართული და მან გამოიტანა მას შეეძრო გამოიტანა ჩარიმა შეეძრო გამოიტანა 6 თვე ციხე ან შეეძრო საერთოდ არაფერი არ ეთქვა და გავეშვი 4 თვე უკვე ვიჯედი და ადგა და 6 თვე გამომიტანა რა აი ბოლომდე მაინც როგორ შეეძრო 4 თვე გამოიტანა შეო თავისუფალ უნდა ყოფილიყა მაგრამ 6 თვე გამომიტანა მე მადლობელი ვარ ამ ღირსეული ქალბატონის მაგრამ მე სხვადასხვა აქსასა აქ ოფში სადაც ვიდის ემიგრანტების საკითხის განხილვა იქაც უთხრა რომ მე მაშინ კიდევ არ ვიყავ გასამართლებელი ლიადანაც ქალბატონი ლია მე ვთქვი მე არ გამომიტას ბოლომდე პირიქით ასე გამომიტას თქვა რა რასაც რაც გამომიტა და ცოტა მე ბილატ უთხარი მიტომ მან მე გირაოთ რომ გამომშვა მუხლი შემიცვალა თქვა ის იქ ვერ გამომშვა და მუხლი მომაცილა და დამიტოვა მუხლი 126 ჯორცები დამავისა რაცვიდა მაგის გასწრება რომელიც ამნაირ რაღაცა სიტუაციებია ექსტონდე პატიმრობა და ჯარიმა ხო და მე უკვე მე უკვე ვიცოდი და ეს იქაც უთხარ რომ ეს კი გამომიდა საბარა პატარას დაიმასვარა მე საპელაციოში დასმიდრებენ ხო და აგერთა ყველაფერი კარი შემდეგ გადავიდა რა თქმა უნდა პროკურატურა არ დაეთახვა გადაწყვეტილებას და გაასაჩივრა საპელაციოში და საპელაციო 4 წელი მომიზადა არ წუდას მე რომ დაუბრუნდა საქართველოში კიდაპი პრავდა დავდება პოლიცია დამადეს ბურგილებს და არ მაგისებს ქუთაისის გავლას ისე გამაგარებს თბილისში ციხისკენ გა გოგი ბატონო უკაცრავ ჩავერთვები კი ესე ისტორია კი 4 წელი მაგმოჟი კეთილი კეთილი მადლობა ინფორმაციისათვის იმიტომ რომ გავგებრობაში ვიყავით გარკვეული მეზეზების გამო. აი ეს მაინტერესებს კიდე, ესე იგი, ეს 4 წელი შეგეძლოთ აგეცილა, თქვა, არ წამოვიდა მთავრობა მოლაპარაკებაზე, ვინც იყო, რა იყო თქვენი მიზეზი, საბაბი, გასაგებია საბაბი იყო. მიზეზი რა იყო, როგორ ფიქრობთ, რაიმე სადმე შეცნობა დაუშვით ბატონო გოგი? შეცნობა, რავე, შეცნობა, შეცნობები თავად. საერთოდ სავსე ადამიანები და არ ხდება ტოსტოისა განგაისიტყვები ნათქვამი არ ხდება ის ვინც არაფერს არ აკეთებს თუმცა მისი ყველაზე დიდი შეცდომა ესაო რომ არაფერს არ აკეთებს ნუ რა თქმა უნდა შეცდომები ბევრი მაქვს ცხოვრებაში დაშვებული და შეცდომა იყო თუნდაც ის რაც დამემართა იმ ქალბატონთან მიმართებაში ესეც ხო დიდი შეცდომა იყო ეს მე ვთვლი დიდ შეცდომად და მაგრამ თანაშაობა ვთვლი უფლის და ჩემი ოჯახის წინაშე მე მის წინაშე ამ ქალბატონის წინაშე თანაშაობა ნამდვილად არ ჩამდენია ნამდვილად არ მიძალადია მაგრამ ნუ ანთებას ახლა თავი დავანებოთ არ მინდა მაგის გახსენება ერთი რაც არის ფაქტი მე არასდროს ასეთ ხელისუფლებას და მე ვიყავი შევარდნაძის ოპოზიციაში მე ვიყავი ზიარ გავსაკუთრებას თან ოპოზიციაში ახლა ეს კაია ცუდია ეს სხვა თემა არის და იმან кай შედეგი მოიტანა ხო მაგრამ ვიყავი ვიყავი კომუნისტ ეროვნულ მოძრაობიდან 98 წელს შევედი ეროვნულ მოძრაობაში პირველი მიტინგი ქუთაისში და 98 წლის 3 დეკემბერს მემორიალთან და აი იქ რომ მივედი იმთიდან თვლი თავს და ვიყავი ეროვნულ მოძრაობის წევრი ესე ვიყავი კომუნისტების ოპოზიციაში ვიყავი მერე ზვიანის ოპოზიციაში მერე სააკაშვილის ოპოზიციაში თუ შემანაც ერთსა და მე აღარ ამის ოპოზიციაში და რავი ახლა შეცდომების მეტი რა დამიშვია, ძალიან ბევრი შეცდომების დამიშვია. და მაგრამ ასეთ ხელისუფლებას აზოს არ მისულა განგებაზე. აი არ მისულა რომ ხმები მომიმართე, ან რატომ პარა მე იმას მოპარე. ანუ არ ხონი არასდროს, არც ამგეთა გონ არ ამაკ და არ სვიკადე პარასდროს. და რა ვიცი ახლა
ამისულა რა, რომ აი მეთხოვა რომ არი არ დამაპატიმრო და არი გამოუბედურო. და რამეზე არ შევდიოდი კონტაქტებში მათთან რა. ეთილი, ბატონო გოგი, აი ეს 4 წელი ახლა. როგორ იქნება გაყენული ეს 4 წელი თუ 4 წლის მერე რო შეხვდით? არა, ეს 4 წელი მე სანამ ეს ხელისუფლება იქნება, ახლა არის ორი ვარიანტი. ან სამამეზურაბიშვი შეუძლია თქვა შემიწალოს და ჩავიდე და მომესწრას ეს 4 წელი, ან უნდა შეიცვალოს ხელისუფლება და ახალი გარემოების გამოჩენის შემთხვევაში თქვა იგივე დოკუმენტს ვამეიგებ, რომ ის კალბატონი სუსის თანამშრომელია, ეს ახალი გარემოება, ხო? აი სუსის თანამშრომელმა შეუსრულა ტულაიას. ამას თუ ამეიგებ, უკვე შეიძლება უკვე ახალი სასამართლოს გამართვა, რომელიც მომიხსნის და გამომაშვებს რა. ეს ორი ვარიანტი დარჩა, სხვა ვარიანტი უკვე ამას არა ხანძლიობის ბადა შეიძლება კი 30 წლის მერე მომისდა, მაგრამ 30 წელი არ მიწოთება ნარა და ნუ სწორედ მაგა არაფერი არ შეიძლება ერთ-ერთი სალომე შოუზე შემიწყაროს ან ხელისუფლების ცვლა, რომელიც მოხდება საშუალებას ხელახალი სასამართლო გამართოს და გაამართლებინო იმასთან. ბატონო გოგი, ხო ვიცით რა ეგ რატომ მოხდა? თქვენი გამოსვლა იმის მე რაც ბერა ივანიშვილის რაღაც ამბები დატრიალ და იქა მე თქვენ ტელევიზიით ეს რაღაცა ეგზალტირებული თქვენც ესე ქართული იმაში მოსულა ეგა იმასაც შეაგინეთ და ხო ეგ იყო მიზეზი და არასრულ კი ბატონო ხო ეგ იყო მიზეზი და საბაბი იყო ვითომ ის ქალი რო შეთითხნეს მთელი ქვეყანა გამოზებულია უკაცრავად პასუხია და ხლა ჯერ ერთი არც არაფერი გაგიკეთია თუ დავიჯერე ეგ მოგიდეს კაცო მიზეზად ხო და ხომ არ შეიძლება მაგალითად ჩვენ უკან დავიხიოთ ბატონო გოგი და ესეთი ცარო ჩავატაროთ თქვა იგივე ივანიშვილის და იმისაღაც რაღაც შეწყალების მაგვარი ბოდიში მოიხადოთ შეგვიცვლიან თუ არა მას რომ თქვენ არ იყოთ დიდხანს მათ აქ მდგომარეობაში და იყოთ თქვენ ამ კოლორიტით იმ საქართველოსში იმ კუთხეში ნოისაც იყავით ამას თქვენ ასია ხო არა 100 წელიწადი მე ვიზირა ივანიშვილის და ვერა ივანიშვილის და მაგ ხელისუფლებაში ყო ნებისმიერ წევს 100 წელიწადი ბოდიში არ მოუტი თუნდაც მაგ ვიჯდე 4 წლის ციხეში და თუნდაც ემიგრაციაში გამძროსული მე მათ ბოდიშ ნაბულად მოვხდი რა. ხო, აი მაგის მე ვუთი ერთი უფალს და მაგის საზავს ის ალბათ თორსა მივალი იქ მომსებს ბოდიშ უთი ჩემ ოჯახს, ჩემ ოჯახის წევრებს. მე მათ ბოდიშ არ აიმთა შეფუაში არ მოვხდი იმისათვის რომ აი თქვა ემიგრაციიდან დაბრუნდა საქართველოში. ნაბულად არა, მე მჯერა რომ ძალმანე აი ყველა დიქტატურა სრულდება, ხო, ყველა იმპერია სრულდება, და სრულდება რუსეთის იმპერია. რა ვერ ჯერა რომ არა, მაგრამ მე ჯერა რომ ცივილიზაცია სიგნალიზე გამარჯვებს აუცილებლად და სიგნალია ახლა იქ და მეტი არაფერი რუსეთში სიგნალია ამ თუთან საქართველოში ამე თუ რუსული გავლენის ქვეშა. მე ჯერა რომ ეს მალე დასრულდება და ბუდიში მოსართელი ეკრება დიქეთ ბერა ივანიშვილს და ბიზინა ივანიშვილს ჩემთვის კი არა მთელი ქვეყნისთვის და საჯელიც ეკრება მოსართელი ნეთელი ანდრეში ფეკლის ჩაგდებისთვის. ბატონო გოგი, უფალი ახსენეთ თქვენ და ბოდიში უფალთანო. აი რა წარმოდგენა გაქვთ უფალზე? ახლა ცოტა გადავიდეთ უფრო შემეცნები და წმენის საკითხებს. აბა გამიშალეთ რა თქვენი წმენის საკითხები. აი რო გითხრა მე ვთვლი ასე რომ უფალი ნამდვილად არსებობს, მაგრამ არ არსებობს იმ დოგმებით და იმითი რაც თქვა ქართულ ეკლესიაში ხდება ახლა. და უფალი ჩვენ ადამიანებს მე თავისუფლებას გვანიჭებს ჩვენ არჩევაში რა გზას მიჭერთ როგორ მიჭერთ და ჩვენთვის უფალი არის თავისუფლება და ვთვლი რომ უფლის სამსახური არის ის რომ თქვა სიკეთეს აკეთე ვიღაცის ალქშურს რა ვიცი რა ცნებაში დაგიწერა ათი ცნება დაგიწერა ხო აი ცნებებს უასრულებს ესე უფლის მოწყურება და მაგრამ აი ძალა თუ არ მარხულო ამას ავთვლი მე შოდვათ ნამდვილად არძული პირიქით და მეტი თავისუფლება რა მეტი არის თავისუფლება და ჩემ მეც ვარ თავისუფალი ჩემთვის მეტია თავისუფლება ასე ვუყურებ მე ამას და არ ვიცი რა ორთოდოქსი კონსტიტუციით ჩემგან არ შედგება არ შედგა რა და თავისუფლება ჩემთვის მეტი და სიმარულია თავდადო მეტი არ სიმარული და თვით სიმარული არ მეტი ეს აჭერდეს მეტი. ხო, ესე იგი, ინფორმაცია გაქვთ სუბიექტური თქვენიდან გამოდიხარ და რაღაც დოკუმენტი არ არსებობს ღმერთის არსებობის შესახებ. არის ღმერთი როგორც პიროვნება თუ ღმერთი არის რაღაცა ჩემი წარმოდგენა, თქვენი წარმოდგენა? ო ეს უკვე ძალიან გამადენებია. ჩემი აზრით, ღმერთი არსებობს. აი, როგორც პიროვნება, ხორციელი გვარაა ღმერთი.
მაგრამ ზებუნები აი არსებობს ბუნების ძალა, აი ზებუნებრივი ძალა არსებობს, რაღაცა კანონზომიერება არსებობს ჩემთვის და ამას გინდა ღმერთი დაარქვი და გინდა რაც გინდა ის დაარქვი, რომლითაც იმართება ეს ყველაფერი რა, აი რაღაცნაირად არსებული. და ძლიერია ძლიერია. მე როგორც ვიცი, გიორგი თიგინაშვილი არის თქვენი მეგობარი. დიახ, დიახ. და თქვენთან ახლობლობს. მე ანთებას ვილაპარაკოთა, იბანარა, იბება სიცული, ისა ძალიან კარგი სპეციალისტი, ამდენად და ძალიან ცნობიერი და ჯობია მანიტაპარაკოს, ასე სიცულა. ჩემთვის დაცა, მე თქვი და როგორაც წარმოვიდგენი, ჩემთვის მეტი არის სიყვარული და თავისუფლება რა. აა, კეთილი. და შეიძლება ხოცის ფორმა, გიმის ფორმა, კანონზე გულებრივი ძალის ფორმა, რა. ამას არ ვაქცევ ყურადებას და არ ვიცი რა, ამის ახსნა მე არ შემიძლია. კეთილი, მაშინ ესეთი გავრცელებული სახელი, რომელიც უკავშირდება სოფლიო როგორც დასავლეთ, თქვენ ყოფები დასავლეთში და კათოლიკური სივრცეარი მა და ასევე აღმოსავლურ სივრცეში პიროვნება, რომელიც არის იესო ქრისტე, ამაზე რა წარმოდგენა გაქვთ? იყო ეს რეალური პიროვნება თუ არა? ო, მე ვთვლი, რომ ასეთი პიროვნება იყო, არამარტო მე ვთვლი, არამედ ნამდვილად რომის ვატიკანში დაცული დოკუმენტები, სადაც სხვადასხვა იმ დროიდან რომს უკეთესად ხოდა ბიბიი არქივები და ეგერი ვიზა ჩვენ დიმანდელ სახელმწიფოს და იქ ყოველთვიურად თუ არამას უსახლა მაგრამ სხვა დრო ყოველთვიურად მოხსენებებს აგზავნიდნენ რომში გასო და იქ არის მოხსენიებული ამ დოკუმენტებშია მოხსენიებული ამ პილატეს დოკუმენტებში პილატე აგზავნიდა იქეთ ყველაფერს და ცენტრალიზებული იგი კეთილი კეთილი გასა იქ არის მოხსენიებული პიროვნება მასეთი ზუსტად რეალური გავიგეთ ესე იგი ბატონი გოგის რეალური როგორც მეც ესე გეთანხმებით მეც იგივე აზრს ავარო ეს რეალური პიროვნება ახლა მეორე კითხვა რამდენად იყო ეს 100% ღმერთი თქვენ წარმო აი როგორ გიცა ახლა მე ვთვლი რომ იყო ღმერთი იმიტომ რომ ის რაც წერია და ის რაც როგორაც იცხოვრა ის მხოლოდ ღმერთ შეუძლია და რა ვთქვა ხორციელ ადამიანს რა რაცა უნდა გენიოსი ყოფილიყო თქვა და რაცა უნდა მიქელანჯელო ყოფილიყო რაცა უნდა ლეონარდო და ვინჩი ყოფილიყო ან ვიკაც სანდან მეტი დიდი ან სოფიოში თუ რამე გენიებია ვისვასენე დოუმატე რუსთაველი პოეტე თუ ვიცკი და ყველას გონებ ერთად რომ შეგიყვება ისე ვერიცხოვრდა როგორც მან იცხოვრა და ვერ შეძლებდა იმას რაც მან შეძლო და ეს მე კიდევ ერთხელ ვარ დაწუნებული და რომ რომის ვატიკანში ეს დოკუმენტები ყველაფერი არსებობს მე ახლა არ წამიკითხე არაფერი მაგრამ მოსიგენ წამიკითხე რომ ნაშრომები ამის შესახებ და იქ რეალურად არის ეს ყველაფერი არსებობს რაც მე საქართველოს წელია და რეალურად აღო ის რომ გაკრული იყო ჯვარზე და არა არა ეგ ასაგები ბატონო გოგო ეს როგორც ადამიანი ახლა მე მაინტერესებს იქ რაც წაიკითხეთ ან ინფორმაცია გაქვთ დარწმუნებული ვარ გაქვთ აი ეს რაც ჩაწერილი არის აი ეს ღმერთი შეიძლება დაიბადოს ქალწულ მარიამის იმაში ყოველგვარი კაცის გაკარების გარეშე და ეს ღმერთი შემოვიდა და განკაცდა ხო უცნაური რაღაცაა ერთია რო ეს რეალური პიროვნება მაგრამ რა აიძულებდა ღმერთ შემოსულიყო ამ გზით თუ ეს გჯერა ჩვენ რომ ის ქალწულ მარიამიდან კაცის გარეშე შემოვიდა და რაღაც გარკვეული მისია შეასრულა. როგორ ფიქრობთ? ნუ ახლა ჩვენ თუ ჯერა ღმერთის არსებობის, მაშინ ადვილი დასაჯერებელია ის, რომ მან შეძრო ეს, რომ ქალწულ შეესახა, უბიწოთ ქრისტე და გაიჩინა ისე. აჰა, ესე თუ ჯერა ღმერთის არსებობის, მაშინ ეს ადვილი მე მაგალითად ჯერა. ძალიან კეთილი და პატერსანი. ახლა მივიგეთ თემაზე, ესე იგი, აქ წინააღმდეგობა არ არის, ჩვენ საუბრობთ ძალიან ისეთი თბილ ვითარებაში. ესე იგი, ქრისტე როგორც ადამიანი, ქრისტე როგორც ღმერთი. ახლა მიაქციეთ ყურადღება თქვენ რო თქვით თქვენ თავში. თუ ქრისტე ღმერთი არის, მაგას რაღაცა მისია აქვს. რატომ მოვიდა ამ ვითარები და არა ესე, როგორც მე დავიბადე და ბატონი გოგი რო დაიბადა. რატომ მოვიდა ეხა და ჩვენ შორის რატომ არის განსხვავება? ის ღმერთი მოვიდა, ღმერთს რა თქონდა ჩვენთან შემოსვლა, რა მისიით შემოვიდა? ნუ ახლა ბიბლიურად თუ ვიმჯერებთ, ეს იყო პირველი ცოდვის და ადამიანის ხსნის და გზის ჩვენების ამ მისიით მოვიდა. ხო და კეთილი და პატიოსანი ჩემო კარგო, რა კარგად მიგვიყვანით, ხედავთ რა ზუსტიანი. ზუსტია პასუხი, ესე მჯერა მეც. ამიტომ ეხლა თაყვანისცემა მის მიმართ უნდა იყოს. არა იმისთვის რომ ღმერთი არის თავისუფლება და ესე იგი
პირველ ყოფილი ცოდვა, რომელიც ედემის ბაღში მოხდა და ღმერთს დაშორდა ადამიანი, ხომ ამის გამოსასყიდად მოვიდა და მე აქიდან გამომდინარე ჩვენში ხომ და მოხდეს ცვლილება ისევე, როგორც იესოში მოხდა ეს სულით დაბადება. თუ ეს არ ვიცამეთ, სხვა რწმენას ჩვენ მიყვავართ ჰუმანური წმენადე, რაც დღეს სოფლიოში არის და ჰუმანური წმენის შედეგად არის ის რაც ხდება დღეს საქართველოში და აღარ არის მართლმადიდებლობა. ეხლა მე მაინტერესებს ბატონ გოგის ჯერა ეს, მაგრამ შულასვის თუ ჯერა თქვენ ასაკოვანი კაცი ბრძანები და გამოცდილი გვაქვს, ისა როგორ ფიქრობთ თქვენ სხვადასხვა წყაროებზე და ყოველ შულასვის თუ ჯერა ეს თქვენ რო დაიჯერეთ და თუ ჯერა რატო არ იცვლება რაიმე საქართველოში? მე ამგონია შიოლაშვილს ეს ჯერო და შიოლაშვილი მითხრა, ხო, ილია მეორე მითხრა, ხო, შიოლანდი მითხრა. კი. ამგონია რომ ამ ჯეროდეს უმეტეს არსებობის და ქართული ეკლესიის მოვაწეების ალბათ 80%-ს, ხოლო თურის არსებობის და სიმდიდისკენ თვალები და მათ არ ჯერა ნამდვილად იმისი რაც მე რასაც მე ვამბობ, მათ ჯერა მხოლოდ ფული. და ნუ ახლა თავი რო გავალებოთ ახლა ყველაფერს ანუ შევაში პირველი რამდენიმე მუხლი არის ის რომ შენგან არ შეძლა კერდი და არ ეთაყვანო კერცო ხომ ეთაყვე ცნებაში არის ეს მეორე ცნება არის ეს მართალი ხარ და თვითონ შიოლაშვილს კერდი აქვს თავისთავიდან უკვე შეძლილი იქ და ეს თავი გადაარჩია ის ბრევი გადაარჩია კერთაყვანებზე არა ქრისტეს და არა მართლმადიდებელს არაგვეთის იმ თაყვანისებლად, არა კერტაყვანისებლად გადააქცია და ასე არის ბიზინაივანიშვილი არის კერტი და კერტაყვანისებლად გადააქცია მდინარაძეები, ოხოლაშვილები, თუ რაღმანებიც არ არა ჩამოთვლის არა მაგის სულას, ეგენ გადააქცე უკვე ქრისტიანობა და ესე უკვე შორსარი როგორც უწმიდესი ისე არსებული ხელისუფლება. რა ქრისტიანობაზე მეუბნება კერტია, ესე იგი პრინციპი რო თქვა ამის შესაძლებლობა ჩამკოლოთ და ეს კეთილფაყვანისმები ინდონეზე ყავს მოყვალილი ერთი სიტყვა ზოგადად შეიძლება ჩაქოლონ და კეთილფაყვანისმები არა ქრისტიანობა ეროვნდა ჩვენ როგორ სადავიწა ისე რა მე ეს ტიპის გადა დავაწყდა და ამბეთე ასეთი იგრევით სულ. მე ერთ ციტყულად ვთქვენ თავში თქვით რომ თავისუფლება თქვენი მისია რაღაცა გამოაფრიშო ხალხი. ეს ქართველი იმიგრანტები ზუსტად იმ ტყეობაში არიან ჩვენ რომ თავში აღნიშნეთ მართლმადიდებლობის კერთაყვანის სემლობაში და დააკვირდით საქართველოში პრობლემა ბიძინაკი არ არის და მისი რაზმი პრობლემა არის ცნობიერება რომლის ტყეობაში არის აი ეს თქვენ რო თქვით ეს საპატრიარქო. რატომ თქვენი ინტელექტით რატომ არ ხდება კრიტიკა მაგ რელიგიისა? რატომ არ აკრიტიკებთ? რამე აი მე ახლა რა ზიახო აი თვირო ცოტა მე არა მე ვაკეთე მაგე თუ გინდა ახლა განცხადებებში მაგრამ უფრო გეთახმებით რომ ისი აქტიური არა ვარ მაგ კრიტიკაში ნამდვილად გეთახმებით და ალბათ უკვე ჩემთავში რაღაც კიდევ მაკაებდა სვათაშორის რა აი სწორა ჩენიშდება და გულახდილად გეტყვი. აი რაღაც კიდო მაკაებდა, რომ ვერ გამიგებენ სწორად, ვაიმე და აი ის როგორ გადააფუძე. ეს შეგოჭილობა ჩემში ნამდვილად იყო და შეიძლება გითხრა რომ უკვე ინდონეზიაში მივიდა მათი თავხედობა, რომ ეს შეგოჭილობა გადამალახია და უკვე იმდენად უკვე კეთაყვანისმებლად მიჩერები ვარ. ამ ხალხს უკვე ვთვლი რომ მათი აზრი თუნდაც ის ჩემი ბიზაშვილი იყოს რა და იცით ალბათ რა ახლა ძალიან ბევრია ესეთი ახლობელი ადამიანი რომ ეს ასეთი კერცაღვაცე ზოგის ბიზაშვილია ზოგის ცოლია ზოგის შვილია და ზოგის მამაა და ზოგის დედაა და ასე დეშობი რაღაცნაირად რაღაც ბოჭავდა მე ბოჭავდა ყოველ შემთხვევაში მაგრამ ახლა მიხვედრილი ვარ რომ აი უკვე ამ თოკისტრი ვარი დანაშაული რა და მეტი ღია და მეტი არის სასაუბრო. ნამდვილად გეთახმები, ვიყავი შეგოჭილი, გულახდილად ვამბობ და გულწრფელად და ვთვლი რომ ნენელა ამ შეგოჭილებას მოვიხსნი, მოხსნილი მაგ და მეტი აქტიური გახდები მართლმადიდებლობაზე, ზუსტად ასე სასაუბრო. და ისე სვათაშორის ვაპირებდი კათოლიკურ ეკლესიაში, ახლა ფესის დროს შესვლას და ლაივის ჩართვას და მეჩვენებინა როგორია ის და რა ხდება ქართულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში. ამის ჩარტამის ნამდვილად მითხრა რომ როაყურებიო. აი როდესაც შევედი ახლა ცუდია რომ ენას ვერ გებულობ, რა თქმა უნდა და როდესაც შევედი, წინასა და გვირიგე ფუცლები, რიგდებოდა რა სიმღერეთე, რა სიტყვები. გამოვიდა რა თქმა უნდა მათი მოძღვარი ისაუბრა, მე ქალბატონი გამოვიდა ისაუბრა, ბავში გამოვიდა ისაუბრა, ამაშობაში გალობები მიდიოდა.
და ყველანი აი შესული იყვენ ამ მესაში რა იყვენ იქ იყვენ და მაგრამ აი შტაბე ერთ ბუსუს ვერ გეიგონებდი შტაბეჭება დამჭერ რომ ეს ადამიანები რაღა მარტო ფარსელაპარაკებია რა ისე არიე თქვა და ისე იყვენ შეწყობილი ეს ყველაფერი რაღაცნაირად აღარ დაგასწრა ქართული ეკლესია ქართული ეკლესია გამაგჯერ იმასაც სწორათვლი რომ ადამიანი ზის და ისმეს იმს ლაპარაკს და იმაშობა არჩევს გებულობს ჩვენ და რა ხდება ფერზე ჩამოხმები მთელი ღამის ნათენები რაც არ დაკაილა ბარაგოს კოლეგა გაფანტულიკა ყველაფერი გაფანტულიკა დაღლილიკა დაკანსულიკა და მე აღარ ხდება ეკლესიაში ას ქალები ძალზე პუტუნობენ, კაცები ძალზე პუტუნობენ. დელი აფალდა პარაკოს. ქალები ადგენენ, შეგე შეგე დელი აფსიდიას კოკოშები, ეპოზი ეპოზი. რა უნდა მასწერე, რა უნდა. და ეს აკათული ეკლესია აღა, აცუთას. უმრავლეს ეკლესიაში არის ა. და მინდა რომ დავანახო, აი შეხედეთ რა, მოწმუნეობა არის ეს. როცა ხარა, თანა მონაწილე ხარ ამ ლოცვის. და თანა მონაწილე ხარ იმ მამაოს მიერ გვერდან კავშირში შემოდი და გვერდან შედი კავშირში იმ მამაოსთან ერთად. აი თანამონაწილე ხდები, აი ისე, აი რაღაცნაირად ასეთი შტაბეჭდება და ამჟამად ქართული ეკლესია გეკითხავ. პუტონი, პუტონი. მიშა, იგი, ეგისონი, ბოზია, იმის ფარი, საყვარელი გავს, იმას იგი გავს, ამას იგი გავს. აი ეგია ქართული ეკლესიის ბრემლი. ლოცვის დროს, მიტომ რომ თვითონ მდელმარიც ისას კიტურობს უმეტესობა პატეოსნებო ბოდიში კირკი და მაპატიე და არიერა თქვა უნდა და ხვეთო რუკას ის რო არ იყვენ მაგრამ უმრავლესობა მდელმა თვითონ არის ისას ბურთგუნობს ამიტომ რაც შეიძლება ისე გოუგებლად ბურთგუნობს ბრევლი ხო ეგებულობს და ეგებულობს ახლა ირას ლაპარაკობს მეტი არა ჩემთე ახლა ბრევლი მაგას არ იყვნეს და ბრევლი თავისთვისაა მდელი თავისთვისაა და მეტი თავისთვისაა ასევე აი აღარ შეფასე ეს გინდა რომ ვაჩვენო ქართველ ხა ზა შევიდე ეკლესიაში და ეს დავაშუ. ხო და აი ცით მიზეზი სწორედ ბატონო გოგი მაგისი არის აი ჩვენ მიზეზზე უნდა მიზეზამდე უნდა მივიდეთ რამ განაპირობა საქართველოს დაქცევა და არ დავიყვანოთ ეს ერთ კაზე ან ედიკაზე ან ზვიადიზე ან და აი საქართველები რომლებიც ახლა თქვენ დადიხართ და გარკვეული დროით ხო რაღაცა მისია გაგაჩინათ ისე ხო არა ხართ მაგ მიზეზ უმიზეზოთ არ არსებობს არავინ და აი ეს უნდა ამოიღოთ ბატონი გოგის რა მიზეა მანდ რა ყიღა ღმერთმა ესე ინება და მაქსიუცეში მოხდი და ქართველებს ხედავთ რა მდგომარეობაში არიან. ეხლა თქვენ უპირატესობა გაქვთ, თქვენ მაინც კრიტიკულად უყურებთ საქართველოს რელიგიურ მიმართებას და აი ამისკენ გაამახვილეთ მით უმეტეს არ გიშინიათ არაფერს, როგორც ხედა თქვით. ამიტომ ის ქართველები მაგრო დაბნეული არიან და ისე მგდოლებთან არიან, ისე სამთლებით არიან, ხატებით არიან და ატყუებენ ერთმანეს. რაღაცა ვქნა თუ ღმერთი ყოვლის შემძლე არის, ბატონო გოგი და ყველაფერი შეუძლია. მიიღებს ამ ჩვენ ლოცვას და გვეშველება კაცო, მას ყველაფერი შეუძლია, ყვა პურა შეიძლება აქციოს და ეგარ გვეშველება ბატონო ნაგოგი. ეხლა რა არის ცეთ თქვენ და თქვენ რა გავერთოთ? აგერ ვინც გისმენთ 1-2 სიტყვა მასაც ავალაპარაკოთ, იქნებ კითხვა და გააქვს ბატონო ჯონის აქვს რამე კითხვა? ვახტანგი გააქვს რამე ბატონ გოგისთან კითხვა ან რაღაც ისეთი? მე ვესალმობ გოგის კანადიდან, ტორონტოდან და ვიცნობთ დაუსრულებლად ვიცნობთ და არა მარტო მე ძალიან ბევრიც ასე რომ თქვენ დაგვიტოვეთ მე ბევრ გადაცემებში მიიღეთ მონაწილეობა ფოთაშორის იმედზე მე მახსოვს რამოდენიმე გადაცემაში თქვენი ოჯახიც იყო გაშუქებული და მე მიკვირდა რომ იმედი გითმობდათ ეთერს მიუხედავად იმისა რომ თქვენ ოპოზიციონერი იყავით და ახლა ბატონ კახაკულკავასაც მე ძალიან კარგად ვიცნობ ჩართვაც ჰქონდა მედია ობიექტივზე და ვადევნებდი თვალყურს ასევე ბატონ ზვიადძიძიკურთან და ძალიან გული დამწყდა რომ ისინი გაიყვნენ კონსერვატორული პარტია რო გაიყო და ბატონმა კახამ სწორი პოზიცია აირჩია და მე გამიხარდა რომ თქვენ ბატონ კახასთან გიგულეთ ესეც სწორი არჩევანი იყო აი მე როგორ წარიმართა ამან დამაფიქრამე სხვათაშორის რომ როგორ გაიწია ის ეროვნული მოძრაობის ხალხი გვერდზე და რაღაცნაირად ესენი სამუზეო ეს ექსპონატებად იქცნენ და ქართულმა ოცნებამ როგორც ნაცმოძრაობა ერთი და იგივეა აი ეს მინდოდა მე რომ ყოველთვის დამენახა და ყველანაირად აბსოლუტურად ანტიეროვნული პოზიციებიც დაიჭირეს და გაიხვეს ესე თქვა და ეს თამაში სპექტაკლი დაგვიდგეს ჩვენ წინ. აი მე მაინტერესებდა ბატონო გოგი თქვენ არჩევანი რო გააკეთეთ ბატონ კახასთან, კუკავასთან ეს ძველი ნაცნობო მეგობრობა გაკავშირდებოდათ და რატო არ გაყევით თუნდაც აი ზვიადძიძი გურის გზას რომელმაც აირჩია უფრო კომპრომისული და უფრო თანამშრომლობა რომელიც მე ნახეთ ახლა
გამოვიდა და პრინციპულობა მისი არ გამოჩნდა არანაირად. აი რა იყო თქვენი ეს გადადგმული ნაბიჯი? ხათაშორი ჩვენ თანატოლები რო თითქმის მე 65-იანი ვარ და ქუთაისზე ძალიან კარგად ვიცნობ კალათბურთს თამაშობდი და გრძელიძეებთან და დარსაძეებთან ჩვენ ძალიან ახლობლობდით. ხო მისი თორთლაძეს ძალიან კარგი სკოლა ჰქონდა ქუთაისში ბევრჯერო ნაყოფი შეჯიბრზე და ისედაც იმერელი ვარ წარმოშობით მე მანდაეთიდან. და მაინტერესებდა ბატონო გოგი თქვენ ეს არჩევანი თავისუფალ საქართველოსთან რამ გადაგადგმევიდათ ეს ნაბიჯი და რა იყო ამის მიზეზი? სწორად აღნიშნეთ თქვენ თვითონაც აღნიშნეთ და ჩამოაყალიბეთ კახასთან მეტი ახლო ურთიერთობები ჰქონდა და კახა უფრო გასწრილი და მეტი თავისუფალი და მეტი საურთიერთობო მეტი ნორმალური იყო ვიდრე ზვიადი. მე ახლა ზვიადის ვერტერები ახლა არაფერ დაგვლაცო. ყველა ნახავ კახა მეტი საურთიერთობო მეტი უკეთესი იყო ეს მომენტიც იყო და ანუ ახლა სონატას აღნიშნეთ ლოიალური პოლიტიკა ნამდვილად ოპოზიცია ხარ თუ ხარ უნდა იყო ოპოზიცია და თვალედურ ნახევარ ორსულობა არ არსებობს ხო და ას ნახევრად ოპოზიცია არ ხარ ოპოზიციონერი ან არ ახალ რა და მე და კახა უფრო რადიკალური უფრო ოპოზიციური იყო და ნახავდა კახასთან ურთიერთობა და ამიჩნე და კახასთან ერთად წავედით და შეგვენით ის თავისუფალი საქართველო კი ბატონო გეთახვე და ნუ ეს მიზეზი ეს იყო და თქვენ თვითონაც აღნიშნეთ პრინციპში მეგობრობას და უკომპრომისო კეთილი კიდე ხო არ უნდა ვინმეს რაიმე თქვას იმიტომ რომ ბატონი გოგისაც გვიანი ეხლა და საქართველოსაც არ უნდა თავი მოვაწყნე ვაცებს გავთ რაიმე მოვაკეთებ აი სულთან მარტო ემიგრაციაზე შევილაპარაკოთ მე მაინცვი რომ ემიგრაცია იმნაირად კიმნეული თემა ეს უნდა იყოს სულ გაშუქების და სულ რაღაცების და კიდევ ერთხელ მართლავთვლი ჩვენ ემიგრაციის დიდი ნაწილი თუ არ დაბრუნდა იმ ქვეყანაში და დაბრუნდა და ისეულად და თავაწეულები იმ ქვეყანას პერსპექტივა ნამდვილად არ აქვს კატასტროფული ციფრებია გარდაცვალების და კატასტროფული ციფრებია შობადობის კატასტროფული ციფრებია უცხო ადამიანების უცხო ერის შემოდინების და კატასტროფული ციფრებია გადინების და ძალიან მალე დაგვიდება აი უმრავლესობის საფრთხე ძალიან მალე და ჩვენ როგორია თქვენ ეს 100 წლის მერე იქნება 100 კი არა შეიძლება დაგეს 20-30 წელიწადში ვიდრე გაერომ უკვე შეგვიყვანა ჩვენ ერთი რამდენიმე წლის წინ მომარტო და ვითარო ძალიან ცუდი სტატისტიკა გაქვს გვიარალი გავითვალისწინოთ ის გარემო. მოდის მოუხდეთ რომ შემოვიჭერით ამ ეტაპზე ამით ვიკმაროთ, იმიტომ რომ ეს ექსპორომტი იყო, ეს ისე გაცნობა იყო და მერე და მერე ემიგრაციაზეც გავაგრძელოთ საუბარი, იმიტომ რომ ჩვენც ემიგრანტები ვარ და დიდი ხნის 30 წელია. ხო, თელი და არანაკლებად ჩვენც ავარდ განლანძღული, არანაკლებად თქვენ ახართ მაგ მდგომარეობაში. მეც მაგრამ მე დაუძინებელი ისეთი ემტერი ვარ იმ ეკლესიისა, რომელიც იქ არის, მოყოლებული საბჭოთა პერიოდიდან. თქვენ კიდე საერო იმას უტევთ. ასე რომ მოდი გავერთიანდეთ და მთლიანად მიზეზებზე ვიფიქროთ, რომ გავიფაგეთ ჩვენ. ფოტაშორის ვაპირებ აუცილებლად კანადაშიდან რომ მომიწვიოთ და ჩამოვიდეთ. კი ბატონო, კი ბატონო. მითხრა რომ ყველა ქვეყანაში ჩავიდე, მითხრა რომ სხვადასხვანაირია ემიგრაცია, ფრანგული ემიგრაცია სულ სხვა არის რა, ჩემი შეხედვით, რომლებიც სამკურნალოდ არიან ჩამოსული და თქვა იტალიაში ჩასული ქალბატონი ემიგრაცია სულ სხვა არის, სულ სხვა რაღაცას განიცდის, სულ სხვა რაღაცას ცხოვრობს. სუსვა სიგარულია, სუსვა იმედებია, სუსვა იგა. და ფრანგული ემიგრაცია სუსვა, ამიტომ მინდა რომ ყველა ქვეყანაში ჩავიდე და ვისაუბრო ემიგრაციაზე და ნუ ახალაია დამემიჭე ეს გუშინ და იცოდეთ კანადაშიც გესტუმრები. კეთილი, კეთილი. დღეს ამით შემოვიფარგლოთ. ძალიან დიდი მადლობა გოგი ბატონო და ყველა იმ თქვენ ახლობებს, ვინც ახლა თქვენ ესეთ გარკვეულის დაგხვდოთ და დისკომფორტი შევიტანეთ, ჩემს მაგურად ბოდიში მოიხადეთ და ყველაფერს კარგი შეგვიყურებთ. ყველანაირ წარმატებებს და ღმერთ მაქანას გაგაძლებინო დიდხანს და დასახული მიზანი რაც აქვს ბოლომდე მიგაყვანინოთ ისე რომ მე ამით გამიხარ. მადლობა გაიხარეთ. გაიხარეთ თქვენს და დროებით ალბათ კარგად გვანდებოდეთ. კარგადია. გადმოვედი აქით კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გავარკვი რაც მიდოდა კითხვები. ისედაც აპრიორი როცა ადამიანზე წარმოდგენა გაქვს ეს მაინც უნდა შეამოწმო მასთან ურთიერთობაში და მე მეთოდს და მიდგომას გამოძებნა. აღიარებს კაცი ქრისტე როგორც პიროვნება რეალურია, აღიარებს რომ ღმერთია და მენი დავდივართ და იმიტომ წამოვიდნენ მაგ რო გაჭირება არის ხა, გაჭირება რა ამ განაპირობა ეგ არის გასარყვევი და რა არის გაჭირების მიზეზი. აი ამაში უნდა შემოვიდეს კაცი დისკუსიაში და ნელ-ნელა ჩვენ დავჯდეთ და მიზანამდე უნდა მივიდეთ. აი მიზეზზე უნდა მივიდეთ რა არის და მით უმეტეს რომ რელიგიურია ხალხი ამასაც თავის ღმერთი წამს იმ ემიგრანტები
რო არიან იქ ემიგრანტები კი არა, უფრო არიან გადაყრილი ხალხი, გასტერბაიტერები, როგორც ასაკოვანი კაცი და როგორც აი ალალი და უსაყვედებლო, ახლა არა არიგინება, არ გლანწყავს არაფერი, შეიფარებ კაც აჭმევ ასემ და აგრესიას არ იწვევს. აი ჩამოვიყვანოთ ყველა უკან, ისევ წავლენ. იმიტომ რომ თვითმიზეზი კი არ არის და თვითმიზანი კი არ არის ადამიანების გადაყრა საფრანგეთში იქნება თუ სადღაც. და ემიგრაცია ყველა სხვადასხვა არის, ემიგრაცია კი არ არის სხვადასხვა, ემიგრაცია ყველგან ერთი არის. სახელმწიფოებში არის კანონები და ნორმები, ემიგრანტს როგორ უდგებიან. კანადაში რა თქმა უნდა ის არ არის, რაც ხდება ევროპაში. კანადაში ვინ შემოდის, აქ არ უნდა დარჩე, არ უნდა წახვიდე. სხვა გზა არ არის. აქ არც გასტერბაიტერობა და არც სამკურნალოდ არავის არიღებენ აქა. აქ ვერან ვერ ჩემოვა სამკურნალოდ. კანადა დამთავრებულია. სამკურნალოდ აქ ქართველი ვერ ჩამოვა. გამორიცხულია ოჯახით. ხო, აწელიწად ნახევარია და ბოლო-ბოლო მაინც თუ ესეთი მიზნები გაქვს, აუცილებლად უნდა კურსები გაევლო, ალბათ ამის იმას არაძლევენ, იმიტომ რომ ერთხელ ვარი უთხრეს, მეორე თვარი უთხრეს, ეხლა მესამეთ შეიტანა და ამის გამო არის გაჩერებული, თორემ იგი დეპორტაციას ექვემდებარება. იმიტომ რომ გასაგებია, რომ საფრანგეთის წარმომადგენელია პრეზიდენტი საქართველოსში და ქალთა უფლებებზე მთელი ამბები არის ატეხილი და ამას ისეთი მახე დაუგეს, რომ მანედან ვერ გამოვა და იმიტომ გაუშვეს საზღვარგარეთ. გასაფუჭებლად გაუშვეს, თორე სად გაგონილა კაცო, თავდებით გამოვიდე და თავდებია თუ გირავო, ფული უნდა გადაიხადო და გაუშვეს. მაგ ეგ ხო არ არსებობს, რომ დაწერო ხელწერო გამოგიშვი, იმიტომ რომ არ გაიპარო სასამართლომდე და ეს რო არ დაესწრო სასამართლოს, დაუსრულებლად გაასამართლეს და მაინტერესებდა სწორიყო პასუხი თუ არა, 4 წლით მართლა მისცეს. ასე ყველა ვარიანტში შედაც ვიცი პასუხი გამცა, რომ ნებისმიერ დროს, როდესაცა უნდა ჩავიდეს, უნდა 10 წლის მერე, რომ მაინც დაიჭერენ და მოახდევინებენ იმ 4 წელს. თუ ეს მთავრობა იქნება, ეს მთავრობა კი 24-შიდაც აირჩევენ ამას და შეიძლება დიდი ალბათობით 28-შიდაც, იმიტომ რომ ერთი ეს მთავრობა, კოცნაცური მთავრობა იგულისხმება ჩემთვის. ორივე ეს ერთია. ეს შეიძლება ქართველებს რომ კოცნაცები არის ერთი. ამათ შორის არის დავაკამათი 20 წელიწადია პირველობაზე და ამას უყურებს მაყურებელი. და აყურება ვისაც აღარ უნდა გარეთ გაიქცა და შეგნებულად გარი რა და არ გამოყარა საფრანგეთმაც, რაც ხელშეკრულებები არის დადებული სახელმწიფო შორის, გამიგეთ, როცა ევროპის კანდიდატი ხარ, ისა ხარ რაღაცა და ბოლოს როცა მიიღებენ ამას, უკვე იძულებული იქნება ევროკავშირში რო შევა, ესე კი აღარ მიიღებენ მაგათ, გავრცელდება სტანდარტები, ერთიანობა. ამიტომ კიდე საკითხავია მოცემულ სიტუაციაში საქართველოს ევროგაერთიანება მოსახლეობას რაღაცა მეხლივით დაატყრება თავზე თუ კეთილდღეობას აამაღლებს. რა თქმა უნდა, ბიბლიის თანახმად უფრო და უფრო ვარესობა მიდის მსოფლიოში. ამას და ამ ვარესობას აფერადებენ აი ამ ტელეგადაცემ. ტელევიზიამ დიდი როლი ითამაშა, საერთოდ ინტერნეტმა, ტელევიზიამ, ვირტუალურმა ფორმამ დიდი როლი ითამაშა ილუზიის შექმნისათვის. გაუბედურებულები ის ხალხი, უსახკაროები, რაღაც დროებით, აი რამდე ხანს უნდა იყოს დროები და ის ახალგაზრდები ნახეთ, რომელი დოჯახებით შევიდნენ, შვილებს წაართ საპრაგეთის მთავრობა ფრანგულში მოჯდებიან და ნამდვილად ის ხალხი უпроსთავ რო დაიხოცება, ის ნამატი რომელიც საფრანგეთის სივრცეში მოხდა, ის საფრანგეთის კუთვნილება იქნება. აი ამიტომ ვინ უნდა დააბრუნოს, მე ვერ გავიგე. ის პენსიონერები დააბრუნე უკან, ავადმყოფებს აბრუნე უკან. აი როგორ უნდა დააბრუნო? რა პირობები უნდა შექმნას საქართველოსში შენ ისეთი, რომ ხალხი აღარ წავიდეს? თვითმიზანი კიდევ ვიმეორებ, კი არ არის ასული. თვითმიზნური კი არ არის გადაბარგება. საქართველოს სოციალურ, პოლიტიკურ, რელიგიურ მდგომარეობამ განსაზღვრა ადამიანების სამუშაოზე და სამკურნალო წასვლა. ესე იგი, ერთნი არიან გასტერბაიტერები, ფიზიკურად ჯანმრთელები და მუშაობენ და გაწყვეტილებით წესში, მეორე დაუძლურებული სამკურნალო და ოჯახი გაიყოლი ესთან ტექნიკურად. ის უბროსები თუმკურნალობენ, ბავშვები ამაშობაში იბადება იქა და საერთოდ ქართველთან არაფერი კავშირი არ ექნება საქართველოსთან. რამე თუ ინტეგრაცია ელოდება ყველას, ხო? მაგრამ რამდენ ხანს იქნება ესე, შევა თუ არა დამიჭერენო? მე აქ კითხვა მაქვს, ასე კონტექსტი კი იყო ამ კითხვაში, თუ კარგად მოისმეს მე, რომ არჯობა ეგ 4 წელი იქიჭდე. ხო, ბოდიში არ მოუხადო, მაგრამ იქიჭი ეგ 4 წელი. გამოხვალ მე და ამიმედ და 4 წელი უცებ. აი გავიდა უკვე წელიწად და 9 თვე. უცებ გაირბენს ეს. და ეგ საქართველოსში ვერ შევათ. შევა ეგრევე დაიჭერენ. და მოგახდევინებენ იმ 4 წელს მაინც და არანაირად სწორი არ იყო გაქცევა მაგ მოსაზრებით. მოგისაჯეს და ჯექი და მოიხადე. ესე იგი, რამდენად სწორია, როცა შენი სახელმწიფო შენ მოგიჯდეს რაღაცას და შენ გაიქცევი. სიცოცხლეს თუ საფრთხე ემუქრება შეიძლება, მაგრამ სოკრატეს სიცოცხლეს დაემუქრა და არც არ წავიდა. ეს არის უბედურება, რომ კათოლიკებმა როგორც რეალობა დაატოვეს ქრისტე როგორც რეალური პიროვნება, მაგრამ კათოლიკურ სივრცეში და ქრისტეს ღმერთის გულღვიძლი ამოაცალეს, მეტაფორა რო ვიხმარო. ამას ქვია ჰუმანიზმი. ადამიანებს ამ გზას არ გაყვა. ხო და თუ ცოდვის გამო
გამოვიდა და გამოსასყიდაც მერე შენ ცოდვილი არა ხარ შენ აღიარებ შენ თავს ცოდვილად არავითარ შემთხვევაში ბოდიშს არ მოიხდიო როგორ დედა რო შეაგინე ბოდიში არ გამოიხადო რატო რა დაგიშავა იმის დედამ ბერას დედამ ეს დანაშაული არ არის რატო არ მოუხადო ბოდიში და გეუნები რომ თაყვანის ცემეთქი დედის გინება სწორია ქართულ სივრცეში ტელევიზიით თან პოლიტიკურ სივრცეში თუ ხარ პოლიტიკური ლექსიკონით უნდა იხემძღვანილო. მაშინ დაანები ამას თავს და ვიყო ცოტა ეპატაჟური ტიპი, აი როგორც არიან ირაკლი კაკაბაძეები, მანგუები და ვიღაცეები. როცა შენ პოლიტიკური წონის კაცი ხარ და ხარ პარტიაში, მაშინ გინება მან და რასაკადრისია თან პატარა ბიჭი, რომელსაც დედის კულტი არის და დედა ვინმე რო შეეგერე, მე არ მახსოვს ვინმე ჩემთვის დედა შეეგინებინოს, ჯერ არ მახსოვს და რომ შეგე და მოვკლავდი რა, პირდაპირი გაგებით რა. რომ მე არ დავუშვებ იმას, რომ შემაგინო დედა. აი პირისპირ ესე. სხვა შეაგინე თუ გინდა არც და არც ეს არ შემიგინო. ეს ყველა მიცოდი ჩვენ წესებში. ეს ქართული კულტურა და წესები არის ჩემოკარო სანამ ღმერთს მიიღებ და აქედან არიცი რომ ბერას დედა არის მისთვის სათაყვანებელი კაცო. ხო თუნდაც იყოს ვთქვათ იმისთვის მიუღებელი და დედას უგინებ თან ცოლს უგინებ კაც. ეს აღარა ეს პოლიტიკურ ჩარჩოებს გასცდა და აი ამას ამისთვის ხوار დაიჭერდნენ. ადგნენ და რა უნდა ახლა ადამიანს პასტავკების გაკეთებას რა უნდა. სისუსტეებში ყველას აქვს სისუსტე შეცდომა გამოიჭირეს მაგაში და ჩაუწყოს სუსის თანამშრომლებს იმიტომ რომ ძალიან ბევრს მოწონს ბერაც იმ წრეს ძალიან უყვართ მისი მეუღლე და ძალიან უყვართ ბიძინა ამას ვერ უარყოფთ ჩვენ მას თავის წრეს შეურაცხყოფა მიაყენა ამ დედის გინებით როგორც მაგალითად ჩვენ წრეს შეურაცხყოფას მიაყენებს ვიღაცა ვინც მიყვარს მე და შემიგინოთ აქ რომელიმე პიროვნება დედა ამომიტრიალოთ ეს ახლა მე აუცილებლად შევიკრები და დაგჭი. ამიტომ ნახეთ მე ქრისტიანულად არ შეგიძლია ბოდიში მოიხადო. აი თუ მოუხადებო დამთავრდება რა. შევამოწმოთ ღმერთს უნდა ეგა. რა გაჯიუთ და იოსები მე არ მახასიათებს თავდასხმა გამახავს. მე კითხვებით ამოგა ცნობიერება გაიშალა და შემდეგ იმაზე გათვალისწინებ კიდე გავაშლებინებ მეტად რა რამდენადაც შეიძლება და მე ნელ-ნელა შევდივართ ისე. და მიზანი ეგ არის ხო? გულწრფელად საუბარი იმიტომ მინდოდა რომ იქრებ რაღაცა გავაგებინოთ რომ დაბრუნდი უკან ცოდვა ხარ მან და რა არა მე აქ სიკვდილი მირჩევნიო ეს არის სიჯიუტე მithumetes რაღო ძალიან ცუდ დღეშია ემიგრანტები და შენს ამ დროს ემიგრანტები არც ერთი არ არის მათ ემიგრანტი უკვე სტრუქტურებში ზის და ფრანგულში და ფრანგულ ენოვანი არის და სწავლა და კარიერას იშენებს ემიგრანტები მოქალაქე ხდება საფრანგეთი კიდე და ევროპა სხვა სახელმწიფოები ეს საქართველოსთან მიმართებაში ეხლა ორჯერ ვარი უთხრეს პირველად ვარი მეორე თვარი მესამეთ რა იცლება რაღაც სასწაული უნდა მოხდეს და თუ მართლა ეგ უნდა მე ბიჭო ქრისტე მაინც მიიღე და სასწაულს ისაკეთებს თუ გჯერა რომ მას შეუძლია ქვეები პურებად აქციოს არ შეუძლია ღმერთს ეს კი მაგრამ არ გააკეთა ამიტომ თუ ეს ღმერთი გწამს დააქტოვებს მანდატ თუ გინდა გააკეთებინებს თავის საქმეს და ეს მიუღებელია ქოცებისთვისაც ნაცებისთვისაც იმიტომ ამის მხარეს არავინ არ არის და მithumetes მართლმადებლობაზე თავს რატო იკავებს ამის პასუხი მე მაქვს თუ მაგას არ აქვს ის უმართმადებლებში არის ახალგაზრდებში გასტერბაიტერებში და ამა რომ მაგის კრიტიკა დაიწყოს მუგდელი არის მაგათან მაგალ და უჯაყდა და სახში სუკუჩაში გაათენებს მერე რომ ვისთანაც არის ყველა მართლმადებელია ხატები ხანთლები რა ღმერთი თუ შველის მაგას თორე ეს იჯუტე კიდე არ არის წორე აბოდის არავის არ მოუხდია ქრისტე გეუნება ცოდვილი ხარ და შენი ცოდვილი ბუნება მოინანე მოდი ჩემთან და შენში მოხდეს ახალი ადამიანის დაბადება და აგერ გვისმეს ჩვენ და მეტნაკლებად რა სასწაულს ღმერთი მოახდენს რომ მართლმადიდებლობა თლიანად მიუღებელია როცა ღმერთის წმენაზე გვახლაპარაკი ეს მიუღებელია რა ეს სატანური რელიგია ქრისტეს სახელით და ფორმით რო სარგებლოს და ამით ატყუებს მოსახლეობას პოლიტიკური საფრთხეს ბიზნეს და ნაცებს ეს არ წარმოადგენს ეს კაცი და ამის ამ მოტივით არ არის დაჭერილი. მოტივით არის უფრო მორალურ, ეთიკურ და პირატული. სიამაყეს, ამით სიამაყეს ჩაკლავს და ეგ კიდე ღმერთისთვის სასიამოვნო იქნება, იმიტომ რომ სამბოლოო ჯამში ღმერთი მუშაობს ადამიანის ფორმირებაზე და არა საზოგადოებრივ და სოციუმ. ეს დაგამახინჯებს. აღიარა პიროვნება, რეალობა ისო და ამავე დროს ღმერთი და ჯერა რო ისე დაიბადა. მაშინ ახლა მთავარი პოსტულატი ეს ახლა გაყევი მაგას და დაგეხმარება თორე აი ეს არის იმედი გაქვს ახლა ამაზე შეიცვლება მთავრობა რა მთავრობა შეიცვლება და ამას რა ეშველება რომ გზადაგზა ციბერეც მოდის და დაავადებად წამოგეწევა ამას როში იმიტომ რომ ასეთი რეჟიმი ცხოვრება მაგასახში ყოველთვის მიუღებელია ხო მე მაგის ადგილზე უკან დაბრუნდებოდი პირდაპირ გეუბნებით რა არა არა არაფერს საშიშროებას არ წარმოადგენს პოლი არა პოლიტიკა იქ საერთოდ პოლიტიკაში ნაცხოცებისთვის ვინმე საშიშროებას წარმოადგენს ყაყალობენ თავისთვის და მართლაც არავინ არ არის პოლიტიკური დევნილი აბსოლუტურად თუ ვინმე მან ციხეში იყავთ სააკაშვილი და რაღაცა ეს მეტოქია მაგის კონკურენტია
ეს კონკურენტი არ არის. პოლიტიკური პატიმარად ისითვლება ვინც კონკურენტი არის. ძალიან ძლიერ. ან ხალხს ააგდეთ. თქვენ იცით რომ არავინ არაფერს არ წარმოგას, არც ნათელაშვილი, არც გუკავა, არც ბურჟა. ეს არაფერი საშიშროება არ არის. ეს ახლა კანონზომიერება ხო არის. ხო, ასე რომ საშიშროებას ეს პოლიტიკური სარბეზე არავის მიმართ საშიშროებას არ წარმოადგენს და რატო დაიჭირეს? მორალიდან გაუკეთეს, ჩაუწყეს და შური ასე იცი, აბა ხო არ გამოვიდოდა და ხო არ შეაგინებდა ბიძინა მაგას, ეგეთი კაცი არ არის. თავის მახლობლებმა გააკეთა. შეიძლება ბიძინამ ბრძანება არ ძგაცა. ხო, არ ძგაც, არ ამგონია მე. უბრალოდ შეურაცხყოფილიყვნენ მისი ახლობლები, ნათესავები და უთქმელათაც შემიძლია გვერდზე და დაგიდგე, ხო? შენ თუ მითხარი, წადი ახლა და დამიცავე, ამეტანდოლი, მაგრამ როცა უკვე შენ მე მიცავ და მე პირიქით არ დაანებე რაღაცა. შეიძლება ბიძენა მესეცა თქვა დაანებეთ რა მაგაცავი. ხო, შეიძლება ესეც ვიყო, ვიფიქროთ. ხო არ ვილაპარაკია ბიძინასთან. მან ვერ გაითვალისწინა რა ქართული ცნობიერება, ეს კოლექტივიზმი, მეგობრობა, საძმაკაცო, რაღაცა ეს გარკვეული რაღაცა გაერთიანება ფულიანი ხალხის და ოჯახზე შეყარებული ადამიანებიც. მართლა ესე კი არ არის, კაცო რა. გინდა საქმის გამოსწორება და უნდა დაიწყო ქართველის ცნობიერება, მისი ისტორიის გადაფასება უნდა მოახდინო. ამჟამინდელი მისი მდგომარეობა, სოც მდგომარეობა, ეკონომიკური, რელიგიასთან მიმართ. მე თედის გინება ახლა, არ არის სწორი რა, თუ წამოქცე და ბოდიში მოიხადე და ისე, სხვა რამე შეიგინე, ან ეს უამრავი სიტყვები არის. ეს მაგრამ მოქმედებს რა, თან პატარაშვილს აგინე, ბიზნეს კი არ შეაგინა, შენი ცოლი და რაღაცაო, ბიზნეს ახალგაზრდა ცოლი უფრო არის, თუ რამის განხორციელება გინდა, სუბლიმაცია აგინება, ხო? თო ან რაღაც აგრესიის გამომჟღავნება. რა ასეთაკი და ვერას დედას უგინებ. ხო, ეს შეიძლება გამართლებული, არცეთ ასპექტში გამართლებული არ არის. აი მეც როგ შეცდომა მომიშვეს, არანაირად არ შეიძლება ამის გამართლება, ვიტყვი ხო შემეშალა. იმიტომ ხანდახან წამოქცდება რაღაც სისულელეები. და გაკონტროლება ამიტომ ვიფიქრებთ ამას რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ყველაფერი, გონებაც, ყველაფერი და არ გავიდეთ საზღვრების გარეთან. თან საზოგადოებაში პრეტენზია გაქვს პოლიტიკური რაღაცა სუბიექტისა და გინდა რაღაცა იდეებს და თან ვერაფერი შვილი არის რომ ყველას ოპოზიციონერი. ეს უკვე ახირება. შევარდნაძის ოპოზიციონერი ყავი, ზვიადის ოპოზიციონერი ყავი. იმის გაკაცო რა, როგორ შეიძლება ყველას ოპოზიციონერი? ეს რაღაცა შენი არჩევანია, ესა ეს შეკაიფებული ხარ ოპოზიციონერობაზე. ეს ძალიან ადვილი არის. პოზიციონერებაზე არ გიფიქრია? იმიტომ რომ პოზიციონერობა უკვე საქმის კეთება. ოპოზიციო არა ყველა შეუძლია. შენ თუ დაიკავებ იმის ადგილს და ახლა რასაც ვერ აკეთებ და შენ გამიკეთებ. აი ეს კიდე მაინც ადამიანებს მოუძებნი მისასვლელს ასაკიც აქ რაღაცა და მოსესთან ღმერთი იყო, ისინი მონათი იყვნენ. მე დააკვირეთ იქიდან ეგვიპტეში გაუსაძლეს მდგომარეობაში რო იყო ის ხალხი, ღმერთმა გამოიხმო, ნახეთ და რა გზას დაადგენ და სადარიან ეგ ისტორია აღწელი გამოსვლა რიცხვთა წიგნი ლევიტელები მეორე ჯულის კანონი, ხო? მთლიანობაში ეს რამდენი ციკლი, 40 წლიანი ციკლი არის ეგა, ხო? 39 წელი უკვე ერთი წიგნი და ორი წიგნი მოგვითხრობს ამაზე და დანარჩენი სამთვეს პირველი ორი სამი წიგნი მოგვითხრობს, უბრალოდ მეორე მესამე წიგნი და მეოთხე წიგნი. ეს ნახეთ 40 წლიანი ციკლის ისტორია, ეს არის როგორც ზოგად საკაცობრიობა, კაცობრიობის ისტორიის, მართლაც ისტორიის ისტორია. ხო, ჩვენი კაცობრიობის ნამდვილი ისტორია. რა თქმა უნდა, ყველაფერი განუხორციელებელი და იქნებ ამუშავდეს ის მარცვალი, რაც ყურში შევიდა ყურის მეშვეობით და აგერ ქრისტე რო არ უარყო როგორც რეალობა და როგორც ღმერთი, ისე ღმერთი თუ გააკეთებს რამეს, თორე ჩვენ რა შეგვიძლია რა? ჩვენ შეგვიძლია რაღაცა კითხვები დავსვათ, ამოძრავდეს მისი გონება, იმიტომ თუ ჩემი მიზანი არის რომ ადამიანი გამობრუნდეს მაგდგომარეობიდან და მართლაც დაუბრუნდეს თავის ოჯახს. შხების რა მოგახსენოთ, მაგრამ ეს რო დაბრუნდეს სახლში უფრო კარგი იქნება. რაც და შეცდომა დაიშვი ან შეცდომის გამო 4 წელი შეიძლება უკვე მალე აქამდე გამოსულიყო. იმიტომ რომ გამოიყვანდნენ შეწყალების გამო, წელის ბოლოს ყოველთვის არის რაღაცა შეწყალებები და ეს არაფერს საშიშროებას არ წარმოადგენს. საერთოდ საქართველოში პოლიტიკური პატიმარი არ არსებობს. მან და არსებობს ან ხულიგნები აქციაზე რომ გამოდი, ან კიდე კონკურენტები აი ეს კამზე დაჯდომარეობდათ, რომელზე და ძის პარტიის რომელიღაცა ქოცების წევრები. ეგ არის მე და ეს რა პოლიტიკა, რა ჯერეთ საქართველოში რა პოლიტიკა არის? კუჭისა და უკანალის პოლიტიკას რა პოლიტიკას ეძახი თქვენ? და რა პოლიტიკას აღარ ვინმე რამის აშენებს? არაფერი, ცხოვრების პოლიტიკაა მან და ცხოვრება კიდე ყველასთვის ვერ გაწუდან რა და ვიღაც ვიღაცები უნდა აღმოჩნდეს აუში და ხლა საფრანგეთმა არის ხლა საქართველოს რა ქვეყანა, რა პოლიტიკოსები მან, ვინ ვისდევნის მან და არა კაცო მან კონკურენცია მაღალი დონის. და ვისაც ძლიერი კონკურენტი უნარია გაწევისა, იმებს რაღაცებს მოუწყობენ, მაგრამ ციხეში დაიჭერო ეგრე არ არის. შეცდომას დაგაშვებინებენ და ამ შეცდომის გამო ამოგაყოფინებენ თავს. როგორც პოლიტიკოსი ნიკა გვარამია ასე იჯდა ციხეში? მით უმეტეს იდეოლოგიის მუშაკი იყო ბოლოს ეგა და ყოფილი ნაცისტი.
ხო და რამდენი ყველა დაიჭირეს და ეს რატო იყო დაუჭერელი დაიჭერეს ეკონომიკური მიზნით და მოლაპარაკების შედეგად გამოუშვეს ნახე რა მალე გამოვიდა ესა ამას ხო 3 წელი მისცეს ეს უფრო მაგარი დამნაშავეა ლაპარაკია ნიკა გვარამია ვიდრე ის გამოუშვეს თუ არა შეცვალა ყველაფერი რაღაცა უკან წაიღო სიტყვები მასთან მიმართებაში პრეზიდენტ ხალთან რეები არ უძახა ასევე საელჩოს წარმომადგენელს გელიდეგნანიც ამოიღო ნიშანში ამას ბილ სიტყვაობას აფრქვევდა ტელევიზიიდან ასეთი კაცი და ეს წელი ნახევარი გააჩერეს და ამუშავეს გამოუშვეს გარეთ და ახლა წნარ მდორედ გამდინარე პოლიტიკურ დინარეში აჭუმპალავებენ და ამ შენაკადით შეიძლება თუ კარგად მოიქცევა დიდი ბარიერი გადაალახინონ სიტყვაზე ვიცახი მაგრამ ყოველ შემთხვევაში მონაწილეობას მიაღებინებენ ესეთ იმას რათა ამ ფონზე უფრო ძლიერი გამოჩნდეს და უფრო კარგი გამოჩნდეს ქოცნაცური ერთიანობა სადაც ქოცები წარმართველი ძალა იქნება და საერთოდ ქოცები უნდა გაბატონდეს მომავალ არჩევნებში ამასაც ლაპარაკობთ წინასწარმეტყველ ნახოთ მოხდება თუ არა აღარ იქნება ესეთი სიჭრელე დღეს რო არის ახო არის სიჭრელე და არის ესე გაუთავებელი ყაყანი ქალები სიმართლე ამათი დუხი აღარ იქნება იქნება ერთნაირი განწყობა სივრცე და ნახოთ მერე რას გააკეთებენ როცა მას ხელი შემშლელი არ ეყოლებათ თორე ისე ეხლა ეს კოჰაბიტაციამ არ გაამართლა ხო იმიტომ რომ აღარ გადაინაწილეს ეს გადასანაწილებელი რაც აქვთ ეს ბიზნესები ზოგი მებერგულს აკეთებს ზოგი ნაკლებს და ძირითადად თმად პირადულ ეკონომიკური სახელმწიფო არის ეგ და არანაირი საერთო სახალხო სახელმწიფო ეგ არ შედგარა და გარბის ხალხი მაგიტომ მანდედან იმიტომ კი არა რომ სამშობლო არ უყვართ და სამშობლო ენანებათ ალბათ არის ხალხი ხო მაგ მოუწესრიგებელია ყველაფერი და დამპალი საჭმელები შედის რა ავადდება ხალხი და რატომ ხო არის ეს საფრანგეთმა ატომური იმიდან კი არ გამოდის არ ნაკლებად არის დასხივებები დასავლეთში მაგის ბრალი ეგ არა მაგ არის არასორი ყובה არასორი კი არა სუროგატი წამლები არის ცთებს ატარებენ ადამიანებზე სულ ყველაფერი ეგეთ ქვეყნებზე ცთები ტარდება ხალხმა სულ ყველაფერი ვადაგასული შემოდის მანდა იმიტომ რომ ამას ალკე მის ამაზე ვლაპარაკობთ ჩვენ რა ვიცი ჩემნაირი ადამიანი თუ მაგას მოეწერება და არ მოწყინდება ვარზე კი არა რა და სტუ მარი ღვთისაო გაგიგია და გავარკვია თელეგი რაღაცები 4 წელია და არა ის შენმა კომენტატორმა რომ მოიწერა რომ ისი მაგას 4 წელი არ უკვე მოხთილია ხო იმ არაფერს მე კი აპრიორი ვიცოდა და ამიტომ სტურა თვითონ აი პირველი წყარო 4 წელი შევა დაიჭერა ზუსტად ეგ გითხარით და იმ კომენტატორმა დაწერა YouTube-ზე და ხო ზედ ისიბზენეს რომ დააწერენ ეს ფანტაზიებია ისიც და ეგეთ რამე არ არის წორე რომ გარეთ მოიხადო ისა და გავიტერთა და 6 თვეში გამოვა გარე და ჩამოვა. რანაირად კაც 4 წელი დაუსრებლად მიუსაჯეს მორჩა. აი როგორც სააკაშვილს დაუსრებლად მიუსაჯეს შემოვიდა და აიჭერეს შევიდა და მე რე უკვე მიდის სასამართლო იწელება იმის და მიხედვით ეს სააკაშვილის საქმე კი არ არის დასრულებული. და რატომ ვერ ხვდებით? ესე იგი, აი კიდე მიდის სასამართლო თუ კიდე ახალ-ახალი რაღაცეები დაუდეს, გაუგრძელებენ იმას პატიმრობას. ეს დამოკიდებულია სააკაშვილის მიდგომასთან, ბიზნესთან. აი, როგორი ის აქვს მას. ნელ-ნელა მე მგონი ესეც დაჭკვიანდება. აბა რამდენხანს იქნება მათ, ხო? და ყველა ვარიანტი ან რქებს დაატეხავენ, ან კიდე თვითონ იქნება და გაუგრძელებენ და გაუგრძელებენ. მე შეგეტყვი, ხა რა უნდა მიზეზების პოვნას რა პრეზიდენტი ამოგიქაქავ ყველაფერს რა. პიჯაკებით დაიწეს, ხო? და სადაც პიჯაკებით 6 წელი მოგცეს, ახლა კიდე მიდის გზაში, იქ მე რამდენი რაღაცებია მოხდა, ხო? და აი გავყვებდა მთელი რიგი საქმეები, რიგში დგას 3-4 საქმე კიდე. და ეს დამოკიდებულია ეს როგორ მოიქცევა სააკაშვილი. და კარგად მოიქცევა შეწყვიტავენ საქმეს და ამას აკმარებენ. არა გაუგრძელებენ. რა ახლა და ისე ამოცანა არის ეს ამოუხსნელი კიდე რა. ათელები ხო იცით როგორ რომანტიკოსები ვართ რა. ეს უნდა დაძლეული იქნას ჩემო კარგებო. რო კარგია ისეთ რაღაცებს ჩვენ საჭირო როდოს აკითხებს მივაგნოთ და ამოვწიოთ რაღაცა გვეშველოს ვიდრე რაღაცა გავერთოთ. ურთიერთობა ხო გართობა არ არის, ლაპარაკი გართობა არ არის. პრობლემის მოხსნა არის და აქსად ვიხილებით ერთმანეთს და ინტელექტუალურად ან მატერიალურად და ისე რა აზრი აქვს ახლა გადაობა ვიღადავებს სხვა რაღაცებს ხო. ემიგრანტი მე კარგად მისმის ემიგრანტი რა. აზროვნების გამო, აი რაღაც იმების გამო, ზარწმენის გამო გადიხარ და იქ აკეთებ, ახორცელებ იმას, რაც საქართველოსში ვერ გააკეთე და რომ გაიზდება ეს, მე იმ ტერიტორიას ისევ შენ დაეუფლები ჩადიხარ. ამ ხარახურა ხალხით რა უნდა შეცვალოთ? დააბრუნე ეს ხარახურა ხალხი და გადაყაროთ ქოცები, ისინი რას გამიკეთებენ? სუჯურებითა და მუდლებით ვივლებთ, ხო? ეგ ხალხი არ არის გარეკილი. ლიბერალები კი არ არის გაყრილი გარეთ. ზეთა თარი მართმადიდებელი მრევლია გარეთ თავისი მღვდლები თორე ლიბერალები რო წასულიყო გარეთ მღვდლებს გადაადევნიდნენ არა ისინი საქართველოს შეარიან
ამ ხალხის უკან დაბრუნებას მერე მღვდლები იქნებიან პარლამენტში, რო იცოდეთ ხო? ეს სოციალური ტერმინი არის, ეთიკური ტერმინი არის, თეორიულად მონანება ქვია ამას. რატო არ მომინანიო ხო დააშავე? და მე რო დააშავე საჯელი რატო არ მომიხადო? ეს ხო ღმერთმა დააწესა. სადგარები ხარ? ამიტომ ქარდავაც რა თქმა უნდა არასწორად იქცეოდა. არ მოკლავენ სიკვდილი დაჯარარი, ნათესავებია საქართველოს მირას გაგიბედა, საჭმესაც მოგიტანენ იქა, კარგად იქნებია. დარჩენ შენზია. თუ ყველელი კიდე საქართველოსში იყვირე. უკრაინაში რა ჩემ ფეხები უნდა ქარდავას. იყავი მთავრობაში, მოხდა ესეთი რამე და ხა ამტკიცე რა ესია და ამიტომ გადაპანწალებული ხარ საწამოვიდეს ცოლშვილი უკრაინაში რა უნდა განახოს. იქ ხანდახან ის იქნება მიღების საათები და ცოლშვილმა განახოს იქ ახარ რა თქმა უნდა სწორია ეს გადაწყვეტილება და სრულიად ვიზი არის რომ საჯელი თუ დააშავე გაქცევა კი არა მოხდა აუცილებელი. მაინც ვერ გაიქცევი ვერსად. რას ლაპარაკობთ? საჯელს როგორ უნდა გავექცე და რაღაცა დამნაშავე ვარ მე და მე აგერ თუ საჯელი მომისაჯეს ჩემ ფეხით ჩავალ და ჩავჯდები ციხის საქართველოში არაგჭირად. ორწმუნა კაცი ვარ ესე ვიცი. მე არაფერი და დანაშაული არ მაქვს სოციალური პოლიტიკური გადაგდებული კაცი ვარ და არავის არ ვაინტერესებ. ეგ ნამდვილი არის ესე. ღმერთის გარდა. ამდენ კიდე წამოვიდი. მე რაღაც პოლიტიკაში კი არ ვიყავი და მაგრამ პირიქით ისინი მაგდებდნენ ფული, არ მივეცით და გაბარაცდნენ რა თავის გეგმაში არ ვიჯექით ჩვენ. მოჩა და მოი ეგ იყო და ეგა თორე. რა პოლიტიკური პოლიტიკაში ვიყო და იქ რაღაცას მე გიჭერს ვინმე და გაიქცე ეს რა ვიცი რამდენად ისტორია. ერთადერთი სადაც შეიძლება ამას გაიქცეს ადამიანი ისეც არაქრისტიანი თქვა ჯერ კიდე ხო ეს არის სიკვდილი და ამ სიკვდილს არ გაიქცა არც სოკრატე ჯერ ერთი ადამიანი და ისინი არც გაურბოდნენ პავლე და მთელი ეგ ხალხი ხედავთ ისინი ადასტურებდნენ სტეფანესაც შეეძლო გაქცევა ქრისტესაც შეეძლო გაქცევა ესე იგი მაგათ ღვთაებრივი სიკვდილის რაღაცა მიზანი აქვს ადამიანის გამოცვლა შეუძლია მაგას და ძალიან ბევრი გამოიცვლებოდა სტეფანეს რო უყურებდა. შენმა სიკვდილმა თუ რაღაც არ სიახლე არ შეცვალა რა, მე რა აზრი აქვს, როგორც აი გლადიატორების პაიქრობა მაშინ შეწყდა, როცა ერთი ქრისტიანი გადაეშვა იქა და იქ აკუწეს რა ამ ემაში გავეშებული მაშინ და გაირინდა მაყურებლები, გამიდა იმის მერე გამოიცვალა, ძალიან მაგ გლადიატორთა ბრძოლა იკრძალოსო. ნახეთ იმ ამ შეწირვამ რა გააკეთა? მითუმეტეს დღევანდელი ციხე კომფორტაბელურია, იქ ჟურნალისტებია ოპოზიციის ტელევიზია არის, არის ისა, რა ქვია, იმედი. დარწმუნებული ვარ იმ ხალთან არაფერი ეგ ნამდვილი არის, არაფერი არ შეგიძლია და სამაგერად ნახე ხო დაგიგეს. რა თქმა უნდა, ძალიან ჭუჭყიანი მეთოდია, რასაც აკეთებს, მაგრამ ყველა ქვეყანას აქვს ეგეთი მეთოდები. ესეთია სისტემა სახელმწიფოსი, რასიზმის შემოკარგებო ხო და ამას ეს უნდა იცოდეს ჯერ საცხოვრო. და ისეც უნდა იცოდე რასაც საწვევი ეს და რას გამოიტანს და ამისთვის საჯელი რო გელოდება არიცი იოსებიჯი და ციხეში და რა ვიცი რომელი ერთი ჩამოა ირემია რასაც ვიცით რა დარტყმა მეაყენა ანუ როგორც ჩვენ მშობლებს და ნათესავებს მეაყენეს ეს რაღაც შეთითხნილი რაღაცეებით რომ ყოველას ეგონა რომ ჩვენ თავთავიათი შვილები რაღაც აი ვეშაპს წაყვა და რახე როგორ არ და რა არ მოაბეს მაგას რა და რაც უდათ იყო ერთი მშობელი მელაპარაკებდა სკოლაშიც შეცვლა აღარ მინდოდა რა მასწავლებელი ყაი აღარ მეგონა ესე ვფიქრობ ალბათ ყველა დამცინისო რა და სკოლაში აღარ აი რა გააკეთა იმ ჟურნალისტმა ვერ გათვა იმიტომ ქართველი არის ბეყეჩო რა ვიღაც ერთის ის გააფრცელეს ესე და ვიღაცას საქმე გაუკეთეს და ხალხი თუ მართლა გაინტერესებს და მშობლებზე გადარეული ხარ რატო ამას ტელევიზიაში სად იყო მშობლები სად არიან მშობლები დღესაც რამდენი წელი გავიდა რატო არ აქტიურობენ რატო მიტინგებს არ მართავენ წართმეული შვილების უკან დაბრუნებაზე საიდან აი რატო გაქვს ეგეთი აზრი ხო მე ხო არ ვიყავი წარმოჩენილი ესე ჩემი ოჯახის წევრებისათვის გათახსირებული კაცსაც იმიტომ რომ ჩემი ოჯახის წევრები ჩემთან არიან ბოდიში არ მომიხდია ოჯახის წევრებისთვის არ ზმირა იმიტომ იციან ვინა ვარ და რა ვარ მაგრამ აი ახლა ამის ცოლშვილი აი მართლაც ის ქალი რო გამოდის ეს აი იმნაია ის ხო აი ქალი არისო და ნახეთ რა როგორ გააიმასახნეს და თან პროვინციული მასში ქალაქში ნათესავებმა რამე აა ეს არის და რასიზმით შემოკარგებო რა. რა ვიცი, ყველაფერი კარგი უსურვოთ, რატო ადამიანია და ცოდვა არის რა. არც მე ალერგიას აღარ ვიღებ ადამიანებისგან. დიდი გავბრაზე და უცებ ამას, მაგრამ აი ალერგია და შენი დედა და შენი სულ ყველაფერი უკვე ეს გავბრაზება კი გამომიხატია და ადამიანი ვარ გამოხა, მაგრამ აი ეს რომ ვიცი ალერგია მქონდეს და დანას და დანახვა არ მინდა შენი აი სიძულვილი დამოყავს არა არ მე ურთიერთობა არ მექნება შენთან მთელი რიგი არ შეხების წერტილები არ არის ინდა რატო უშალოთ ერთმანეთს მაგრამ ალერგია რო შენი გაგონე ან კიდე მომიტანე კარგი და არ დამენახო არ მინდა შენი ესეთი რამე მე არ მახასიათებს ან კიდე კაცმა გაწყენა და გადავყარო ყველაფერი აი მაწყენა ერთმა მეორემ არ დავასახე და მისი ნაჩუქარი გადავალდო არ არსებობს რაშვაში არის ნიტევი რაშვაში არის და
აი ეს ნიფტი არიწევს ჩემს სიძულვილს, რა არმი და მისი არაფერი მე გამოყარე, ამოხიეთ სურათებს დახიეთ რა მათ ყველაფერი როიქს ახობენ სერიალებში მოხევენ. მსგავსი რამე არ არის ჩემში. ხათო ის ხო იყო ისტორია იყო ხო? ესე იგი ეს ალერგია გაქვს მაგისი და ეს შენ პრობლემაა. რა ალერგია როგორ აქვს ადამიანის გაუგებრობა მოსულა და უთანხმოებაც და დაშორე მაგრამ ალერგია კაცო და ის ტიპი რაღაცას გამომიგზავნა რაღაცას საჩუქარი აი შენ არ დამანახო არაფერი შენი არაფერი არ მინდა ბიჭო რა უცნაურია ახასიათებს ადამიანებს ესე ქართულებში უფრო მეტად შემიჩნევი ეგა რა თუ შაიდებენ გულში რაც არ უნდა კარგი გაუკეთო რაც არ უნდა ის არაფერი არ მინდა შენი თქვენ არაფერი არ დამანახოთ ამ კაცის არაფერი იმიტომ ვერავე შენი თქვენო რო გითხოთ ისენი არიან მორწმუნეები რა. ამიტომ ამ კაცთან რა და ჩემი ისეც მახსენდებოდა და რაც ცოდვა არის. არც პატრონი ყავს, არც ოლი, არც ჩვილები. გვერდზე ამოუდექი რა ცოლშვილი მამას გვერდზე. დაჯექი და წადი საფრანგეთში, რაგე ამ დამპალ საქართველოსში мама რა რადღეში არის და იქნებ ვერ თავრობამ ყურადღება მიაქციოს და ჰუმანური იმაში ჩააჯინო თორე. პოლიტიკა ეხლა პოლიტიკური სტატუსი, პოლიტიკური თავშაფარი უზრუნდა, ყველაფრით უნდა უზრუნყოს თავრობამ, იცი? გაყვეულ. ამით ადასტურებ, რომ იქ ქვეყანა არაპოლიტიკურია და დიპლომატიური ურთიერთობები უკვე გართულდება. საქართველოსში რო იყოს მართლა პოლიტიკური პატერები, მაგას აღარავინ აღარ დაელაპარაკება. აი სადაც არის ეგრე არც ელაპარაკებიან, ხო ბლოკირებული არის, ხო? პოლიტიკური რაღაც, აი ჩრდილო კორეა და რაღაც რაღაცები, ხო? ვიღაც ვიღაცები კიდე. ხო, ჩამონათვას რა აზრი აქვს. ასე რომ საქართველოსში არ არის პოლიტიკური პატერები, არა. რასაც ეს რომ მიიღო როგორც პოლიტიკური ადამიანი ეს ფაქტურად შედიხარ კონფლიქტში არსებულ თავრობასთან. მაშინ უნდა აღიაროს შენ უნდა გამოხვიდეს საფრანგეთმა უნდა თქვას რომ იცი რა, ეს ქვეყანა არ არის უსაფრთხო და საფრთხის შემცვლელი არ და ხალხს აწამებენ. ზღავსის განცხადებებს არაკეთებენ, მიდიმოდიან და რა ვიცი, მაგარი ის არის, ატეხილები არიან, ხო და აგერ აი უკვე ლაპარაკი არის 7 ნოემბერი და რაღაცა უკვე 10-მდე თუ რაღაც ამ ნოემბრის ბოლომდე გაირკვეს კანდიდატის, ვთქვათ, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. სანამ იქ შეხვალ, უკვე კანდიდატი, ეგეც უცნაურია. ხო შეიძლება ეს მიცენა მე და ახლა შენ ამ ფონზე მეუნები პოლიტიკური პატიმრობის სტატუსს. იქ უნდა დაიწყოს არეულობა დასავლეთის ხონდა რომ შენ იდრო და მაგდროს მოგანიჭებენ. და არაპოლიტიკურს არამედ საერთოდ მიიღებენ. და უსაფრთხო აღარ არის ქვეყანა, ხო? საფრთხის შემცველი. ეხლა კი მე ვერ ახედავთ როგორ ნანანატრი დრო არის. კაის მიღებული არის გასტერბაიტერების გაქცევა და აღარ წყრიან ხო? არ ხდება დეპორტირება არც ერთ ქვეყნიდან ქართველებისა მასიური, რო. უბრალოდ გადაიტენა ყველაფერი და ზოგზოგიერთები კრიმინალები და ვიღაცები და პლანაკიშები, ალბათ აი გერმანიიდან რო ჩამოვიდნენ, მასიურად კი არ გამოუყრიათ ხალხი. არჩევენ და ვიღაცებმა მოაბეზრა თავი და ისინი დააბრუნეს, რო ამით აგრძნობენ მოსახლეობას, რომ ვიღაცებსაც ვაბრუნებთ, რა წამოხვიდა ესე ნარკომანი პლანაკიში, დამატებით პრობლემას უქმნიან მოსახლეობას, ხო? თორე ეს დეპორტაცია არ ხდება რა. მითუმეტეს ამერიკიდან. ამერიკიდან არ არსებობს. და ევროპასთან მიდიმოდი არის კაცო, ლიბერალიზაცია მოხდა ვიზების და საერთოდ მე მგონი უკვე აღარც ეკითხებიან. საშუალებას არ წარმოგია, ტერორისტები ესენი არ არიან, ქართველები, მიხვდნენ რომ კუჭის ხალხია, მე ჯანმრთელობის ზეა უნდათ და მეტი არაფერი და ჩაცმა და პატარა ეს წვრილმანი ქურდობაც დასაშვებია და შვილმან ქურდობა უკვე დაგიჭერენ რა. ჩვენ მიხდება $300 რაღაცა მოიპარე მარკეტიდან არ არა გამოგიგიდება ხო? შენ თვითონ იქნები მაგდგომრობაში, მე ძევარი ზაღლივით იქნები. სულ არის გაუბედურებული ხალხი რომ შეგეცოდებოდა, რა აი შენ ჩემნაირი ხარ, აო, ჩვენებურო, ჩვენი ხარ, მოდი და ერთად არიან. და ეს მთელი მრევლი რო ეკლესიაში დადეს, ამას კი ვერ უყურებს. ჯაჯანიძე ვინ მეიყო? აი ბოგანო ხალხმა. ხო და ამის რეკლამას ეწევა იქა. და ეგეც არის სიყალბეების გამარცელებელი, ბედნიერებას არცელებს. რა ბედნიერია, ხახდა მოგზაურობა, იქა მოგზაურობა, აქა და ტაშმანური თბილისში და სახელმწიფოს გრევა და აქ სახელმწიფოს ვინ ჩაუდგება მეორე სათავეში ეს მომავლის საქმე არის. ასე კი მეგობრებო, სახელმწიფო ხლა ქართულ შინაარსით აღარ იქნება და ალბათ ასეა საჭირო. თავარია სახელმწიფო შეიქმნას, სადაც ადგილი ქართველსაც ექნება, თორე აბორიგენების დონეზე დავედით, როგორც იყო აქ ინდოელები, ვერაყები ცხოვრების იმას, ვერაყვა ინდოეთში, ამერიკაში ინდოელები ამას და დაიხოც ახალხი, ხო? დაურიგეს თოფები ევროპიდან და ხოცეს ერთმანეთს ისრებით რომ დაძდებდნენ. ჯერ ერთმანეთს გააწყვეტინეს და ვინც მერე გაჯიუტა თვითონ ამ ემა დახოცეს. სწორი არ არის მერე ეგა. ჟალ ამ ხელა მიწა საცდენ დადიხარ დიდლიკანა და რაღაცა სიქსიკა უტოკეიდო. რასბოდა? აყევი რა ცხოვრებას რა. გინდა არ გინდა ესეა და მოსახლეობას რო ვერაყვა, ამას ნახეთ რა დღესია ქართველები. და ტექნიკა რაც უფრო შემოვა, მე თუ ვერ შეხვალ მაგიმეში, ვაბორიგენის დონეზე დარჩები და
მართლმადიდებლობა აბერგენების ფილოსოფიაა. მრევლი ყოველ შემთხვევაში ესია, ხო? ყველაფერი სატანურად არის გამოცხადებული ინტერნეტი. ამ დროს სარგებლობენ ამით. და ძირითადად მემკვიდრეობა იქნება რაღაცა გაუბედურებული და სახელმწიფო აღარ აშენდება ამათი თავკაცები და ვინ სახელმწიფოს აშენებს, ეს აბორიგენ ქართველებს ექნებათ რა გარკვეული გოტები თუ რაღაც ახალისებები, როგორც კანადაში აქვს. აი ეს ამ გზაზე დგას ქართველები როიცოდეთ. ეს ხალხი ღორაყარებს ძირითადად დასაყრდენ და ჯერჯერობით ესენი არიან სათავეში და როდემდე იქნებიან, აი როდემდე. ხო რა არის მარადიული რო. ხო და ამ გზაზე დგას საქართველოს სახელმწიფო განადგურების გზაზეა. ფეოდალური სახელმწიფო ხო განადგურდა. ბაგრატიონების მთელი მოდგმა ტახტი ხო განადგურდა ეგ. იქიდან იმპერიაში შევიდნენ და უსამშობლო სახელმწიფო რო არ ქონდა და მართავდა გუბერნიები და რაღაცეები რუსეთი. მერე კომუნისტური წინწვლა იყო კიდე კომუნისტური მასში საბჭოური სახელმწიფო. საბჭოური სახელმწიფო იყო და ეგეც განადგურდა. ეხლა რა სახელმწიფოა? ბიზნესი სააკაშვილი ქოცნაცური სახელმწიფო და ქოცნაცური სახელმწიფო ადამიანები არიან ეგენი. ეგენი როდემდე იქნებიან? სახელმწიფო არ შედგა კიდე, არ შედგა. აი მაგას სხვა აღშენებს მაგ სახელმწიფოს და ჰუმანიზმის თანახმად ქართველსაც ექნება მათ მონაწილეობა როგორც ამჯერად რიგით მოქალაქეს და არ გაუჭირდება არაფერი როგორც ქართველები სხვა სახელმწიფოებში შეაფარეს თავი და ყველაფერს კადრულობენ რომ მოიპოვონ სტატუსი ან კანდიდატის ან მოქალაქეობის ხო? ხო ამაზე აი ცოცხალი თავი დაბრუნდება არავინ უკანო. არც დაბრუნდება. ისე გავლიან, გამოვლიან, გაისეინებენ, მოიშემოისენებენ. იმიტომ რომ სახელმწიფო არ არის საქართველოში, სახელმწიფო, საფრანგეთი სახელმწიფოა. ხო და ჩვენ კიდე ქრისტიანულად დახეთ სახელმწიფო რა არის ბიბლიიდან ვიცით. ეს რამდენად აი მაგარი რაღაცა არის. აი მას ვაკრიტიკებთ სათავეში თავდაპირველად იმით, ხო? ეს ბედნიერების ქადაგებელი სახელმწიფოები. ყველა სახელმწიფო აქ ამკვიდრებს სამოთხეს. აი აქ უკვე ჩვენ წინ მიდივართ აზროვნებაში, ხო? რომ ილუზიაში არ შევიდეთ. კარგი, დიდი მადლობა ყველას. დაგემშვიდობთ, დავისვენოთ, დაისვენეთ ძილინებისა ყველას და ხვალე კარგი გათენება ყველას. აბა დროებით.